Oh. Güzel muhabbet. O güzel Tamam. muhabbet. Აი დაიწყო, დაიწყო. კარგი. იმიტომ რომ მაშინ დამიწერა დავით. უკვე, როგორც ეს დააგვიანა. აჰა. მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით მსმენელებო, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია წარმოგიდგინოთ დღეს მორფოლოგიაში ყველაზე ვრცელი და ყველაზე მნიშვნელოვანი მეტყველების ნაწილის შესახებ ინფორმაცია. ჩვენი შეხვედრა საკმაოდ ხანგრძლივი იქნება, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, დაახლოებით 16 გვერდი გამოვიდა, ძალიან მოკლე ინფორმაცია რაც შევიტან ეს მის შესახებ. როდესაც ვებინარს დავასრულებთ, ამის შემდეგ შეგიძლიათ კითხვები დამისვათ. ჩვენ ძირითადად ამ შემთხვევაში მოტივირებულ პედაგოგთა კლუბი, ერთი მხრივ ქალბატონი ნატალია და მეორე მხრივ მე კიდევ ქართული ენისა და ლიტერატურის ექსპერტი, ეროვნულ სასწავლო გეგმის ექსპერტი ქართული ენისა და ლიტერატურის მიმართულებით, მხარს გიჭერთ თქვენ საკვალიფიკაციო გამოცდების ჩასაბარებლად. წინ დავანოს ის, რომ მორფოლოგიის შემდეგ ერთ ან ორ ვებინარს სინტაქსას მიუძღვნით, ისეც რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად გრამატიკისათვის და ყველაზე რთულ სეგმენტს რომელიც წარმოადგენს, და შესაძლოა 20 თუ 21-ში ტარდება ფორცდები ივლისს გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში, და შეიძლება შემოგთავაზოთ უბრალოდ რამდენიმე მასალის ანალიტიკა, თუ რატომ და როგორ უნდა გავცეთ ზოგადად პასუხები სხვადასხვა ტიპის ტესტებს. რა თქმა უნდა, ეს ტესტები არ იქნება განმეორებული საკვალიფიკაციო გამოცდაზე, მაგრამ ეს არაფერს ეს არ ნიშნავს, უბრალოდ ჩვენ მთავარია მექანიზმი დავიჭიროთ სწორად, რომლის მიხედვითაც წარმატებამდე ცოტაღა კერა საერთოდ არაფერი არ უნდა დაგვრჩეს. მოგვიდეთ დავიწყოთ იმით, რომ ქართულ ენაში გახლავთ მეტყველების სულ 10 ნაწილი, აქედან 5 გახლავთ ფორმა ცვალებადი, 5 კი ფორმა უცვლელი. მორფოლოგია გრამატიკის ნაწილი ტესტება სიტყვების ფორმით, ანუ სიტყვა ფორმა ცვალებადია თუ ფორმა უცვლელი. ფორმა ცვალებადი გახლავთ არსებითი სახელი, ზეცარდავი სახელი, რიცხვითი სახელი, ნაცვალ სახელი და ზმნა, ხოლო ფორმა უცვლელებს მიეკუთვნება თანდებული კავშირი ნაწილაკის შორისდებული და ზმნის ზედა, რომელიც ფორმა უცვლელთა შორის ერთადერთი სუმნიშნელობიანი სიტყვა გახლავთ. დღეს ჩვენ განვიხილავთ ზმნას და ზმნასთან დაკავშირებულ ძირითად ინფორმაციას წარმოგიდგენთ. შეგიძლიათ დროდადრო ჩაინიშნოთ ის საკითხები, რომელიც თქვენთვის შეიძლება იყოს ოდნავ ბუნდოვანი, ან უფრო მეტი ინფორმაცია გჭირდებოდეთ, და მე მზად ვარ გიპასუხოთ ჩემი კომპეტენციის ფარგლებში. მინდა წინდაწინ ისიც გითხრათ, რომ ქართული ენა საკმაოდ რთული ფენომენია, ის მიეკუთვნება ურთულესი გრამატიკის მქონე ენათა რიგს და საერთოდ არ მაქვს იმის განცდა, რომ ჩემი ცოდნა სრულად გადაწყვეტება ქართული ენის უსაზღვროებას. თუმცა ვეცდები, რომ ხარი დაგიჭიროთ იმდენად, რამდენადაც შემიძლია. პირველ რიგში ზმნის რაობაზე ვისაუბროთ და მინდა დროდადრო მოვნიშნო ხოლმე ეს ძირითადი ინფორმაცია, რომელიც თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება გამოცდის ჩაბარებისთვისაც, და რა თქმა უნდა ჩვენ მხოლოდ გამოცდებისთვის ავსწავლოთ, მერე ეს ყველაფერი ჩვენს პრაქტიკაში უნდა გადავიტანოთ საკლასო ოთახებში. აქვე დავამატებ, რომ ეს ინფორმაცია 16 გვერდიანი მასალა ჩვეულებრივ აიტვირთება Facebook-ის გვერდზეც და ალბათ ავტვირთავთ აქ Teams-შიც, და შეგიძლიათ ვებინარის დასრულების შემდეგ კრიტიკული თვალით გადახედოთ, რაღაც ინფორმაცია შევსოთ და ასე შემდგომ. როგორც თქვენ გამოგადგებათ, ისე გამოიყენოთ, და პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს მასალა, რასაც მე წარმოგიდგენთ, მართალია ჩემი შედგენილია, მაგრამ არ არსებობს ხოჯანაშვილის გრამატიკა, აქედან გამომდინარე თამამად შეგიძლიათ წაიღოთ და გამოიყენოთ თქვენს პრაქტიკაში. არავით არის საავტორო უფლებებზე აქ ლაპარაკი არ არის, ნეტავ ყველა ქართული მასწავლებელი ერთმანეთს ისე დაუჭერდეთ ხარს, რომ ჩვენი შესაძლებლობები გაფართოვდებოდეს, ვიქცეოდეთ ერთით სოციალურ ოჯახად, იმიტომ რომ თუ კი საგანმანათლებლო სივრცეში რაიმე პრობლემა არსებობს ზოგადად გაგება გააზრებისა, პირველ რიგში სახელმწიფო ენის, ანუ ქართული ენის სუსტად შესწავლასთან და სუსტად სწავლებასთან არის დაკავშირებული. ზმნა არის მოქმედების ან მდგომარეობის გამომხატველი მეტყველების ნაწილი,
ქართულ ენაში მოქმედების გამომხატველი სიტყვა გაცილებით მეტია, ვიდრე მდგომარეობისა. მაგალითად, წერ, ხატავ, ღებავ და ასე შემდეგ მოქმედებას გამოხატავს, მაგრამ დევს მაგალითად, ან არის, იყო და ასე შემდეგ, ეს უკვე მდგომარეობის გამომხატველი სიტყვები გახლავთ და ასეთი ძალიან ცოტაა. ზოგადად, ყველაზე მარტივი განმარტება სმინისა ზოგჯერ ასეთია, რომ ეს არის ის მეტყველების ნაწილი, რომელიც პირ შეიწყობს, ანუ პირიანი სიტყვაო. მაგალითად, ხებავ მე, ხო, პირი შეეწყო ეგრევე, ხებავ მე მას, ორი პირი შეეწყო ამ შემთხვევაში. Da შეიძლება ქონდეს 1 2 3 და ზოგიერთ შემთხვევაში 4 პირი სიმნებიც, მაგრამ არსებობს ისეთი სიმნები, რომელსაც პირის გაგება დღესდღეობით აღარ აქვს, ანუ პირი ან არ შეეწყობა, ან კიდევ აქვს სახელისა და სიმნის საერთო ნიშნები. Ასეთ სიტყვებს ჩვენ უპირო ზმნებსაც ვეძახით და ძირითადად ის წარმოდგენილია ორი დიდი ჯგუფის სახით, ერთ-ერთი ზმნების გამომხატველი, მაგალითად როგორც თოვს, წვიმავს, ელავს და სხვანი, ქუხს და სხვა და ასევე გვაქვს საწესები და მიმღებები, ანუ სახელზმნები. სახელზმნები ისეთი სიტყვებია, რომლებსაც ზოგიერთი მეცნიერი პირდაპირ ასე ეძახს ნაზმნარ სახელებს. ეს იყო და მეორე სახელებად გადაიქცაო და ეს ნაზმნარი სახელები ერთდროულად ავლენს როგორც ზეცართავის ან არსებითის ნიშნებს, ასევე ავლენს ზმნის ნიშნებსაც. ზმნა წარმოშობის მიხედვით შეიძლება იყოს პირველადი და მეორეული, ანუ წარმოქმნილი. პირველადია მაგალითად ხება, აშენებს, ხატავს და სხვანი და წარმოქმნილია მაგალითად დაკაცდა, კაცისაგან არის წარმოქმნილი, ანუ არსებითისაგან. გააწითლა წითლისაგან, რომელიც გახლავთ ზეცართავის სახელი. დაიჩემა ჩემისაგან, ანუ ეს გახლავთ უკვე ნაცვალ სახელი, გაორდა კი მიღებულია რიცხვითის სახელისაგან. ხოთ რომ მიკროფონები გამორთოთ, იმიტომ რომ დანარჩენ კოლეგებს შეეშლებათ ხელი, თორემ მე მართლა გეუბნებით არ მიშლება ხელი. შემდეგი საკითხი, რომელიც უნდა განვიხილოთ, ეს გახლავთ სმნის კატეგორიები, ანუ ფორმები. თუ დააკვირდებით ცხრილში, აი შეხედავთ, ერთ მხარეზე ძალიან ვიწრო სვეტი გვაქვს და მეორე მხარეს არის ფართო სვეტი. რაღაც ესეთი მეთოდს დაახლოებით, კორნელის მეთოდს ეძახიან დაახლოებით ასეთი ფორმით ინფორმაციის წარდგინებას. სუმთად კორნელის მეთოდი არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პირველ სვეტში რაც არის ჩამონათვალი, ეს არის ნაეკის მიერ, ანუ გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ ჩამოთვლილი საკითხები, რაც მასთან დაკავშირებით უნდა იცოდეს გამოცდაზე გამსვლელმა ადამიანმა. ამიტომაც, როდესაც თქვენ გამოცდას ვიდრე გახვალთ, შეგიძლიათ ეს ჩემ მიერ შექმნილი ფაილი აიღოთ და გამოიყენოთ ყველა იმ საკითხის გასამეორებლად, გასამტკიცებლად, რომელიც შესაძლოა შეგხვდეთ გამოცდის ჩაბარების დროს. სახელებისაგან განსხვავებით ზმნებს გაცილებით უფრო მეტი ფორმის წარმოების უნარი აქვს და უნდა ვთქვათ ის, რომ ქართული ზმნა ზოგადად სხვა ენების ზმნებისაგან ბევრად არის განსხვავებული იმ მხრივ, რომ ბევრი ფორმის წარმოება შეუძლია. როგორც აკაკი შაინზე გვეუბნებოდა, ზმნების კატეგორიების, ანუ ფორმების რაოდენობა არის 14 და ერთ ზმნას ერთდროულად შეუძლია 10-12 ფორმის წარმოებაც კი. არის ზოგიერთი საერთოდ არ აქვს რომელიმე ფორმის, ანუ კატეგორიის წარმოების უნარი. ზოგადად გრამატიკული კატეგორია, როგორც ასეთი, როდესაც ვაპარაკობ ჩვენ, ეს არის ორი ან მეტი საწინააღმდეგო ფორმა. და როდესაც ჩვენ გადავალთ მერე დაბლა და ნაწილ-ნაწილ განვიხილავთ ზოგადად ზმნის კატეგორიებს, დავაკვირდებით ეგეთ რამეს, რომ მაგალითად ზმნის დრო ერთ-ერთი ყველაზე იოლი კატეგორია, ანუ ფორმა და ახლანდელი დროის ზმნები, მომავალი და წარსული დროის ზმნები. სამი დრო გააჩნია ქართულ ზმნას და ანუ მარტო ერთი რომ არსებობდეს ქართულ ზმნაში ერთი დროის გაგება და ორი არ იყოს, მაშინ საერთოდ დროის კატეგორია სალკე აღარ გამოყოფდნენ. და როდესაც არსებობს ორი ან მეტი საწინააღმდეგო ფორმა, ამ შემთხვევაში ყალიბდება გრამატიკული კატეგორია. სიტყვა ფორმა იმდენად სრულყოფილად ვერ გამოხატავს კატეგორიის მნიშვნელობას, თუმცა ზოგიერთი მეცნიერი კატეგორიას გამოიყენებს, ზოგიერთი კი გამოიყენებს ფორმას, თუმცა კატეგორია ჩემი მოსაზრებით გაცილებით უფრო ფართო ცნებაა ვიდრე ფორმა. ზმნების შესწავლის დროს მნიშვნელოვანი გახლავთ პირი. პირს გააჩნია საკუთრივ რიცხვი,
ძალიან გთხოვთ ეს დავიმახსოვროთ კოლეგებო რომ ზმნას პირი რომ გააჩნია ამ პირს გააჩნია რიცხვი თორე თვითონ ზმნას კი არა ზმნის პირს გააჩნია მხოლობითი ან მრავლობითი რიცხვი ასე მნიშვნელოვანი გახლავთ გარდამავლობა მნიშვნელოვანია ზმნის წინი ასპექტი დრო კილო წკრივები ფუძე თემა თემის ნიშნები გვარი ქცევა კონტაქტი რა თქმა უნდა გარდა ამ ჩამონათვალისა გვაქვს კიდე სხვა ფორმები და კატეგორიები მაგრამ ის ფორმები და კატეგორიები იმდენად მნიშვნელოვანი არ არის რომ საშუალო საფეხურის და ზოგადად ზოგადი განათლების სფეროს პედაგოგებს დავავალოთ მისი ცოდნა ზოგადად აი აქ ჩამონათვალი რაც აქვს არის ორნაირი კატეგორიები ერთი არის უღლებისანი მეორე კიდე წარმოქმნისა უღლების გახლავთ ის კატეგორიები რომლებიც არ უცვლის ლექსიკურ მნიშვნელობას ზმნას მაგალითად თუ ავიღებთ სიტყვა წერ მე წერ შენ წერს ის ანუ პირის მიხედვით ვცვალეთ ეს ზმნა და ლექსიკური მნიშვნელობა არ შეცვლილა სიტყვისა ხოლო ისეთი კატეგორიები, რომლებსაც ლექსიკური მნიშვნელობის შეცვლა შეუძლია, ეს უკვე გახლავთ წარმოქმნის. ასეთი გახლავთ გეზი, ასპექტი, გვარი, ქცევა და კონტაქტი. ამ ყველა კატეგორიას ჩვენ ქვემოთ უფრო დეტალებში განვიხილავთ და არ შეშფოთდეთ ამდენი ინფორმაციის ერთბაშად მოწოდებული. ვესტები ყველანაირად ისე აქვს და განმარტო ყველა ისაკითხი როგორც თქვა თავის დროზე მე სტუდენტობის დროს ან მოსწავლეობის ჯამს განმიმარტავდნენ ისე რომ კარგად მისწავლია თუ ვისწავლე მე ეს დროზმნა როგორც მეტყველების ნაწილი პირისა და რიცხვის ასახვა ზმნაში ასეთი შემდეგი ნაწილი მოდის ჩვენს ვებინარზე ქართული ზმნა თავად გამოხატავს პირსა და რიცხვს ამისთვის მას არის საჭიროება რომელიმე მეტყველების ნაწილის დახმარება მაგალითად წერ ზმნა ერთდროულად გამოხატავს იმას რომ პირველი სუბიექტური პირი რომელიც მხოლობით რიცხვია მოქმედებს და ობიექტებიც გააჩნია ზემოქმედებისათვის მაგალითად წერ მე ადამიანი წერილს ხო ადამიანი წერილს მაგალითად მეგობარს უგზავნი ხო წერ მე მას ამ შემთხვევაში მე სუბიექტი მოქმედე პირდაპირ ობიექტზე ანუ წერილზე და მეგობარს რომელსაც უნდა მიუვიდეს ეს წერილი რა თქმა უნდა ის ირიბის ზემოქმედების ქვეშ არის ამ შემთხვევაში პირი არის მის ფორმა ანუ კატეგორია რომელიც გვიჩვენებს მოუბარს თანამოუბარს ან კიდევ საუბრის საგანს თავად პირი შეიძლება იყოს მხოლობით ან მრავლობით რიცხვში და შევადაროთ ერთმანეთს ეს ორი ფორმა წერს და წერენ წერს ერთი ადამიანი წერენ უკვე ერთზე მეტი ზოგადად ქართულ ენაში მოგეხსენებათ გრამატიკული რიცხვი ორია მხოლობითი და მრავლობითი თუ ერთს ან ერთის მიერ შესრულებულ მოქმედებას გამოხატავს ყველაფერი არის მხოლობითი თუ ერთზე მეტია ამ შემთხვევაში თავისთავად ცხადია მრავლობითი გახლავთ ამ ორ სიტყვას რომელიც ახლა აქვს აღნიშნული და მე გავამუქებ თუ დავაკვირდებით ბოლოს არტებით არის განსხვავებული მხოლოდ ერთმანეთისგან ეს არის s და n ბოლოს არტები და ამ შემთხვევაში თუ დავაკვირდებით i m ბოლოს არტებით ხდება რიცხვში განსხვავება s ბოლოს არტი რომელიც აი პირველ ზმნასთან გვაქვს წარმოდგენილი ეს არის მხოლობითი რიცხვის ნიშანი მესამე პირში და ხოლო n მესამე პირის მრავლობითი ნიშანი გახავთ კოლეგებო თუ შეიძლება თუ შეიძლება პრივატული საუბრები შეწყდეს, თორემ ხელი გვეშლება. ან მიკროფონები გამორთეთ. კარგი. ამ საკითხთან მიმართებით ქვემოთ ჩვენ ნახავთ სუბიექტურ და ობიექტურ პირთა ცხრილს დაბლა არის მოცემული. ბატონო როლანდს ბოდიშ გიხდით მე ვცდილობდი ყველასთვის გამომერთო ხმა და ჩართეთ თქვენ ხმა ბატონო როლანდ გესმის გესმით ჩემი მე მგონი ახლა ისმის ჩემი ხმა უკვე ხო? აა ჩავთე, კარგი. კოლეგებო, ძალიან გთხოვთ, აი რო არ დამჭირდეს ყველასთვის ხმის გამორთვა, თქვენი ეს მიკროფონები აკონტროლეთ, რა გთხოვთ ძალიან დიდ. დიდი თქვენი, რომ ეს შეწყვეტა გიწევს და უხერხულია ამდენჯერ შეწყვეტა. ბატონო? ბატონო?
გავაგზავნოთ ალბათ ნატალია თუ მოდიშ გიხდით კიდევ ერთხელ კარგი გავაგზავნებ კოლეგებო ძალიან გთხოვთ რომ ხერხულობას ერთმანეთს ნუ შეუქმნით და დაიწყოთ საუბარი პირის რომლობაზე ანუ რომელი შეიძლება იყოს ზმნასთან შეწყობილი პირი ზმნას შეწყობილი პირი შეიძლება იყოს პირველი მაგალითად ხატავ მე ვხატავთ ჩვენ მე და ჩვენ მოგეხსენებათ პირველი პირის ნაცვალსახელებია და ზუსტად ამ პირველი პირის ნაცვალსახელებით ამოვიცანით რომელი პირი შეეწყო ამ კონკრეტულ ზმნებს ასევე შეიძლება იყოს მეორე წერ შენ წერთ თქვენ პირველ შემთხვევაში მხოლობით რიცხვშია მეორე პირი მეორე შემთხვევაში კი მრავლობით ასევე შეიძლება იყოს მესამე პირიც წერს ის და წერენ ისინი წერს მხოლობით რიცხვში გახლავთ და წერენ მრავლობით ესე იგი რომელი პირი შეიძლება გქონდეს ზმნასთან და შეიძლება გქონდეს პირველი მეორე ან მესამე შემდეგი გახლავთ ეგრეთ წოდებული საკითხი პირის როგორობა ზმნის პირი შეიძლება იყოს მოქმედი ანუ სუბიექტური სუბიექტური პირი ზოგადად ძალიან იულად ამოსაცნობია იმიტომ რომ ის ასრულებს მოქმედებას მაგალითად ვღებავ მე ვღებავთ ჩვენ ან შეიძლება სამოქმედო ანუ ობიექტური პირი იყოს გხატავ შენ გხატავთ თქვენ ამ შემთხვევაში ვხედავთ რომ მეორე პირი გახლავთ სამოქმედო ობიექტური ანუ სამოქმედო პირი საკუთრივ არის ორნაირი პირდაპირი და ირიბი პირდაპირია ობიექტი რომელზეც მოქმედება ხდება პირდაპირ ხოლო ირიბი ობიექტი არის ისეთი რომელზეც სუბიექტური პირი ანუ მოქმედი პირი გავლენას ვერ ახდენს არ აქვს პირდაპირი ზეგავლენის არანაირი ბერკეტი ერთპირიან ზმნაში მხოლოდ სუბიექტური პირია წარმოდგენილი ორპირიან ზმნაში ერთი სუბიექტური პირია ერთი ობიექტური ეს უკანასკნელი ანუ ორპირიან ზმნაში ობიექტური პირი ან პირდაპირ შეიძლება იყოს ან კიდევ ირიბი სამპირიან ზმნაში გვაქვს ერთი სუბიექტური პირი და ორი ობიექტი. აქედან ერთი პირდაპირი პირია აუცილებლად, მეორე კიდევ ირიბი. არსებობს რამდენიმე სამპირიანი ზმნა, რომელიც სუბიექტურ პირსა და ორ ირიბ ობიექტურ პირს შეიცავს. მაგალითად შეეკითხა ის მას მას, აი ეს ორი მას და მას რომ არის, თუ დავაკვირდებით ორივე ობიექტია, მაგრამ გახლავთ აუცილებლად ირიბი ობიექტი. ასეთი სამპირიანი ზმნები, რომელსაც ერთი სუბიექტური პირი და ორი ირიბი ობიექტური პირი შეეწყობა, ძალიან ცოტა გახლავთ. უმეტეს შემთხვევაში სამპირიანი ზმნებიდან ერთი სუბიექტია, ერთი ირიბი ობიექტი გახლავთ, ერთი კიდევ პირდაპირი ობიექტი. გვაქვს კიდევ გამონაკლისი შემთხვევები, როდესაც ზმნა შეიძლება ოთხი პირი შეეწყოს. ამ შემთხვევაში ერთი სუბიექტური პირი გვექნება, ორი ირიბი ობიექტური პირი და ერთიც პირდაპირი ობიექტი. აი მაგალითად მიჭმიე ზმნაში, მიჭმიე შენ მე მას ის ერთ პირველ ადგილზე სუბიექტური პირი გახლავთ, შემდეგი მეორე და მესამე ადგილი ირიბ ობიექტურ პირს უჭირავს და ბოლოში უკვე პირდაპირი ობიექტი იყო წარმოდგენილი. ირიბი ობიექტური პირი არის ბრუნვაცვალებადი, ბრუნვა უცვლელი უკაცრავად ბრუნვაცვალებადი არის პირდაპირი ობიექტი და შეიძლება პირდაპირი ობიექტის ზოგჯერ სახელობით ბრუნვაში იყოს, ზოგჯერ მიცემითში. ხოლო რაც შეეხება ირიბ ობიექტს, ის ყოველთვის მიცემით ბრუნვაში დგას და ვეძახით მას ბრუნვა უცვლელ ობიექტსაც. რადგან პირდაპირ და ირიბ ობიექტებს საზიარო ბრუნვა მიცემითი აქვს, საკონტროლო საშუალებად გამოდგება მეორე ან მესამე სერიის ნებისმიერ მწკრივში ზმნის გადაყვანა. უმეტესად ამისთვის იყენებენ წვეტილს, კითხვა არის იმისი, რა ვქენი მე, რა ქენი შენ, რა ქნა და თუ ობიექტურმა პირმა ნიშანი შეიცვალა და მიცემითის ნაცვლად სახელობისი წარმოგვიდგა, ის უკვე არის პირდაპირი. გარდა ამისა არსებობს ლოგიკური ხერხიც, თუ ხედავთ რომ სუბიექტური პირის ზეგავლენა პირდაპირ ხდება ობიექტზე, თუნდაც მიცემითში იყოს კონკრეტულ შემთხვევაში, დავადასტურებთ იმას, რომ თურმე ის არის პირდაპირი ობიექტი. ამ საკითხზე, როდესაც მის წკრივებსა და სერიებს ქვემოთ განვიხილავთ, აუცილებლად ამ საკითხს დავაკვირდებით. პირთა რაოდენობა ერთ ფორმაში. ქართული ზმნა შეიძლება იყოს ერთპირიანი, ორპირიანი, სამპირიანი და ზოგიერთ შემთხვევაში ოთხპირიანიც კი. მაგალითად ინთება, ფეთქდება, წითლდება ერთპირიანი ზმნებია. ორპირიანი გახლავთ ენთება, დახატა, გათალა და სხვა. სამპირიანია აუნთო, დაუხატა, გაუწითლა და სხვანი. ოთხპირიანები ძალიან ცოტაა ქართულში და ასეთია მაგალითად მიჭმიე, შემიჭერი და სხვანი. ზმნის პირიანობის დასადგენად ვიყენებთ მხოლოდ 9 ნაცვალ სახელს, ეს გახლავთ მე, შენ, ის, ჩვენ, თქვენ, ისინი, იმან, მას, მათ. აი ესენი, რასაც
აქ ხედავთ ახას გასმას უკეთებ ახლა მე მარკირებას უფრო სწორად ეს გახლავთ ის ნაცვალსახელები რომლის შეწყობითაც რომელთა რაოდენობრივობით ვარკვევთ რამდენი პირი შეეწყობა ასმას და რამდენი პირიანია ყველა მათგანი გამოიყენება მხოლოდ მხოლოდ უთანდებულო ფორმით არ შეიძლება ასმას შეუწყოთ ისე ფორმები როდესაც ჩვენთვის თქვენთვის მათთვის მასთან და ასე შემდეგ ესეთი ფორმებით შეწყობილი ნაცვალსახელები პირთა რაოდენობაში არ ითვლება ერთპირიან ზმნებს ვეძახით აბსოლუტურ ზმნებს, ხოლო ორპირიანს და მეტპირიანს ვეძახით რელატიურს, ანუ მიმართებით. აქ არის წარმოდგენილი ახლა ერთი პატარა ცხრილი, რომელიც გვიჩვენებს სუბიექტური პირის ნიშნებს. სუბიექტური პირი, როგორც ეს შეიძლება იყოს პირველი, მეორე და მესამე და შეიძლება ის იყოს მხოლობით და მრავლობით რიცხვში. პირველი პირის ნიშანი გახლავთ თავსართი ვ მხოლობითში და მრავლობითში ვ თავსართ ბოლოსაც. მაგალითად ვწერ მხოლობითის ფორმა, წერთ მრავლობითისა. რა შეიძლება მეორე პირის ნიშნები შეიძლება იყოს ნული, ანუ არასებობდეს, შეიძლება გახდეთ ხ, ს და ზოგიერთ შემთხვევაში ხო თავსართი. ხ და ს იმიტომ მაქვს აქ ამ კონკრეტულ შემთხვევაში გაწითლებული, რომ შესაძლოა გამოიყენოთ ეს თავსართები და შეიძლება არ გამოიყენოთ. მაგალითად, ჰ გლეჯ და გლეჯ ორივე ფორმა სწორია და შეგიძლიათ გინდაც ერთი გამოიყენოთ და გინდაც მეორე. ტეხ და სტეხ ორივე მეორე პირის ნიშნე მეორე პირის ზმნის ფორმებია და ორივეს აქვს არსებობის უფლება. რაც შეეხება ხ თავსარც, ეს არის ძალიან იშვიათ ზმნებში შემორჩენილი ქართულ ენაში ისტორიული წარსულიდან, ქონდა ეგრეთ წოდებული ხანმეტობის პერიოდი ქართულ ენაში, როდესაც სუბიექტური პირის ნიშანი გახდათ ხო მანამდე არსებობდა ესეთ და მეორე ზოგიერთ შემთხვევაში ხან თავსართი მეტადაც კი იყო წარმოდგენილი. და ასეთი ზმნა გახლავთ ხარ, მოხვალ, მოხვედი, სადაც ის სადაც ის ხ თავსართი, ყველგან არის ის მეორე სუბიექტური პირის ნიშანი. მინდა ერთი კონკრეტული მაგალითით დაგისახელოთ კიდევ, რომ ხ თავსართი გარდა ამ სამი ზმნისა არსებობდა სხვა დანარჩენ შემთხვევებშიც. მაგალითისთვის გავიხსენებ ახლა იმ ადგილის და იმ ტოპონიმის წარმოქმნის საფუძველს, რომელიც გახლავთ მესხეთში, უფრო სწორად მესხეთისა და ჯავახეთის საზღვარზე, სადაც მდინარე ფარავანი და მტკვარი უერთდება ერთმანეთს, ანუ ერთვის ერთმანეთს. იმ შერთვის ადგილს ეწოდება ხერთვისი, ანუ ხერთვის ფარავანი მტკვარს. ანუ ხერთვის აქ რომ ხ თავსართი ისმის გახდათ პირის ნიშანი და თავისთავად ცხადია ზოგადად ამ ყველაფერს ასეთ მოვლენას ხანმეტობას ვეძახით და არ არის მაინდამაინც აუცილებელი მხოლოდ მეორე პირთან დავაკავშიროთ ხ თავსართი ის ზოგიერთ შემთხვევაში მესამე პირის ნიშნის ფორმითაც იყო წარმოდგენილი რაც შეეხება ახლა აი ამ შემთხვევებს შეხედეთ აი აქეთ მხარეს უკვე გვაქვს ესე იგი თავსართი შეიძლება არ არსებობდეს შეიძლება იყოს წარმოდგენილი ხ და ს შეიძლება არა შეიძლება იყოს ხ თავსართი იმ სამ ზმნაში ხარ მოხვალ მოხვედი და აუცილებლად ფორმდება თუ ბოლოსართი მაგალითად წერთ ნახავთ რომ საერთოდ თავსართი არ არის წარმოდგენილი ხ გლეჯთ სტეხთ ხართ მოხვალთ მოხვედით ანუ ხუთ თავსართი შენარჩუნებული გახლავთ. აი აქ რასაც ჩვენ ვხედავთ ახლა რასაც მე მოვნიშნავ, მხოლობით რიცხვში თავსართებია მხოლოდ მხოლოდ სუბიექტური პირის ნიშნები, ხოლო მრავლობითში თუ დავაკვირდებით გახლავთ თავსართ ბოლოსართი. რა შეეხება მესამე პირში? მესამე პირში არის მხოლოდ მხოლოდ ბოლოსართები, გინდაც მხოლობითში და გინდაც მრავლობითში. აი თუნდაც თუ დააკვირდებით აქ ტირეების და დეფისების გამოყოფას, ჯერ არის ვ ნიშანი, მერე არის დეფისი, ესე იგი ეს არის თავსართის მიმანიშნებელი. აი ამ შემთხვევაში თუ დავაკვირდებით, ჯერ დეფისი მაქვს და მერე არის ჩამოთვლილი პირთა ნიშნები, ესე იგი ესენი გახლავთ ბოლოსართები, ანუ სუფიქსები. მესამე პირის ნიშნები გახლავთ ს, ა და ო. მხოლობით რიცხვში ენ ეს ან ნენ გახლავთ მრავლობით რიცხვში ყველაზე ფართო მასშტაბიანი რაოდენობრივად მესამე სუბიექტური პირის ნიშნები გახლავთ რაც შეეხება ახლა ობიექტური პირის ნიშნებს ანუ სამოქმედო პირის ნიშნები გახლავთ მ და გ თავსართები პირველ პირში მხოლობითსა და მრავლობითში გ გ თ თავსართები გახლავთ მეორე პირში ხოლო ხ და ს ან ნული შეიძლება იყოს მესამე პირში ისიც მხოლოდ ირიბი ობიექტისათვის
როგორც მხოლობიჩი, ასევე მრავლობიჩი ასე გახლავთ. ზოგადად ქართულ ენაში ზმნას პირდაპირ ობიექტზე ნიშანი არასოდეს არ გააჩნდა. და ამიტომაც ძალიან გთხოვთ, რომ ყურადღება მიაქციოთ აი ამ ნაწილს, რომელსაც ახლა მე შრიფტსაც გავაწითლებ და დავიმახსოვროთ, რომ მესამე ირიბ ობიექტურ პირს შეიძლება ნიშანი არ ქონდეს წარმოდგენილი, ან იყოს ხ და სო თავსართები. პირდაპირ ობიექტურ პირს არასოდეს ეს ნიშნები არ გააჩნდა და ძალიან გთხოვთ ყურადღება მიაქციოთ ზოგადად ამ საკითხს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ნაეკი, ანუ გამოცდების ეროვნული ცენტრი აქცევს ყურადღებას, ეს გახლავთ ზმნასთან მიმართებაში ინვერსიის საკითხი. პირის ნიშნების დანიშნულების შეცვლას ეწოდება ინვერსია. ანუ თუ ნახავთ და გავიხსენებთ, აქ პირველ რიგში სუბიექტური პირის ნიშნებზე იყო ლაპარაკი, აქ კიდევ ლაპარაკი გახლავთ უკვე ობიექტური პირის ნიშნებზე. ზოგიერთ შემთხვევაში სუბიექტური პირის ნიშნის დანიშნულებას ასრულებს ობიექტური პირი. პირის ნიშნების დანიშნულების შეცვლას ეწოდება ინვერსია. ეს ის შემთხვევაა, როცა სუბიექტური პირის დანიშნულებას ზმნაში ობიექტური პირის ნიშანი გამოხატავს და ობიექტური პირის დანიშნულებას სუბიექტური პირის ნიშანი ასრულებს. აი ნახოთ ახლა მაგალითად ზმნები მიყვარს, გვიყვარს, გიყვარს, გიყვართ, უყვარს, უყვართ. მაქვს, გვაქვს, გაქვს, გაქვთ, აქვს, აქვთ, მშია, მშია, ქშია, ქშიათ, შია, შიათ. აი მარტო ამ პირველს რომ დავაკვირდეთ ახლა, შეხედეთ შემოკარგებო, მიყვარს ამ ზმას თუ ავიღებთ, მიყვარს მე ის, ხო? ამ შემთხვევაში მე სუბიექტური პირია, მისი ნიშანი წესით უნდა იყოს ვ თავსართი, მაგრამ ხედავთ რომ თურმე სუბიექტური პირის ნიშნის დანიშნულება ობიექტურ პირის ნიშანმა მომ შეითავს. აი დააკვირდით, ობიექტური პირის ნიშანი აქ მოგვიწერია, აქ კიდე სუბიექტური პირის ნიშანი ვ თავსართი. თუ ვ თავსართის დანიშნულება შეასრულა მ თავსართმა, ანუ ობიექტური პირის ნიშანმა და მაინც სუბიექტია, რა თქმა უნდა, ეს მე ამ შემთხვევაში, ასეთ მოვლენას ეწოდება ინვერსია, ანუ შებრუნება, შეცვლა. კარგი, ინვერსია მხოლოდ გარდამავალი ზმნებისთვის გახლავთ დამახასიათებელი, ანუ გარდამავალი ზმნები ეწოდება ისეთ ზმნებს, რომლებსაც შეეწყობა პირდაპირი ობიექტი და ამ საკითხზე დაბლა ისე ვილაპარაკებთ. ქართულ ენაში გამონაკლისი არის აქვს და ჰყავს ზმნები, ეს ზმნები ინვერსიულობას არავლენენ მესამე სერიის მწკრივებში. ზოგადად ინვერსია ახასიათებს ქართული ზმნის მესამე სერიის მწკრივებს, ისიც მხოლოდ გარდამავალ ზმნებთან მიმართებაში. სადავოდ არის მიჩნეული უყვარს ტიპის ზმნების ინვერსიულობის საკითხი. უმეტესად ასეთი მოსაზრებაა გაბატონებული. ინვერსიულია გარდამავალი ზმნები მესამე სერიის მწკრივებში. ინვერსიულად არ ითვლება, ინვერსიულად ითვლება ასევე, ან ზოგიერთი მეცნიერის აზრით არ ითვლება ინვერსიულად გრძნობის გამომხატველი ზმნები, აი მაგალითად უყვარს, მიყვარს, ხო? ზემოთკენ თუ შევხედავთ, მიყვარს ზმნა აქვს ინვერსიულში წარმოდგენილი. ფორმის თვალსაზრისით აშკარაა, რომ სუბიექტური პირის ნიშნის დანიშნულება შეასრულა ობიექტურმა პირმა და ამიტომაც ჩემ პირად და პერსონალურ მოსაზრებაა, რომ ადამიანის გრძნობების გამომხატველი ზმნები არის ინვერსიული. და არსებობს კიდევ ისეთი ტიპის ზმნები, რომელსაც ვეძახით მერყევს, ანუ ლაბილარული ინვერსიის გამომხატველ დინამიკური გვარის ზმნებს, როგორც არის ეხატება, ედგომება და სხვანი. შემდეგი საკითხი, რასაც ჩვენ განვიხილოთ, ეს გახლავთ ზმნის წინი, ეს არის ზმნის თავში დართული ერთ ან ორმარცვლიანი ნაწილი ზმნისა, რომელსაც ზმნის წინს უწოდებთ და მისი ძირითადი დანიშნულება გახლავთ მიმართულების გამოხატვა. თანამედროვე ქართულში გვაქვს მი, ა, და, შე, გა, გა და წა, მო, ამო, წამო, შემო, გამო, გადმო, ჩა და ჩამო ზმნის წინები. გამოყოფენ მარტივ და რთულ ზმნის წინებს. მარტივი გახლავთ აი ეს ზმნის წინები, რასაც მე ახლა მოვნიშნავ და თუ დავაკვირდებით, ეს არის ზმნის წინები, რომელთაც არ აქვს დამატებული მო ბოლოსართები. ანუ მარტივ ზმნის წინს დამატებული მო ისევ ზმნის წინი გვაძლევს რთულს. დააკვირდით, ამო, გამო, გადმო, ჩამო, გამო, წამო. ეს ყველა არის რთული, ანუ ისეთი ორმარცვლიანი ზმნის წინები, რომელიც აუცილებლად თავდება მო ბოლოსართით. ორმარცვლიანი არ ითვლება ყველა რთულად, იმიტომ რომ აი მაგალითად გადა ზმნის წინი ორმარცვლიანია, მაგრამ მარტივად ითვლება. ხოლო რაც შეიძლება ყველა იმ ზმნის წინს, რომელსაც მო
დაბოლოება დაერთვის ითვლება რთულად. Zogirti zmiseni ძველი ქართულიდან არ შემოგვჩენია. Მაგალითად ძველ ქართულში იყო წიაღის მიზნი, რომელიც მხოლოდ წყალთან მიმართებაში გამოიყენებოდა. Აი მაგალითად წიაღვედ ასეთი ძმნა თუ შეგხვდებოდა, თუნდა ცოდნოდა რომ წყალში შესვლასთან იყო ლაპარაკი და არა სხვა რამესთან. Ქართულ ზმისენს სხვადასხვა გვარი დანიშნულება, ანუ ფუნქცია აქვს დაკისრებული, ის გამოხატავს მოქმედების მიმართულებას ზევიდან ქვევით. Ay eset kahvaltı da da çaz mısın? Magada davarda zemodan kuymut, çavarda zemodan kuymut. Kuymida zemot magada amo vida, amo varda, amo yuvan da sesimle kuymuda zemot kenarı mimartuleba. Am zminis ine biz mimartulebe biz dase pirebas minşnolu bağıraus. Şehre da tüm astuara egreve mihutebit. Zevidan kuyvitari mimartuleba kuymudan zemot. İkit არის თუ აქეთ ზოგადად და თავისთავად ცხადი არის რომ ესე იგი სააქეთო საიქეთო ზევიდან ქვევიდან ქვევიდან ზემოთკენ მოქმედებას ძალიან ადვილად დავინახავთ. აი შიგნიდან გარეთ მოხდა მოქმედების შესრულება თუ გარედან შიგნით და ასე შემდეგ. ზმნისინების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია გარდა მიმართულებისა, ანუ რომელი მიმართულებით ხდება მოქმედება, ეს უკვე ვისაუბრეთ, რომ არსებობს აქეთ, იქით, ანუ შიგნიდან გარეთ, გარედან შიგნით, ზემოდან ქვევით, ქვევიდან ზემოთკენ. Ეს არის მიმართულებები, მაგრამ ამის გარდა ზმნისინს აქვს დასრულების ან დაუსრულებლობის განცდა გვაქვს, ოდესაც ზმნისინიან ანუ ზმნისინო ფორმებს შევხედავთ. Აი მაგალითად, ხატავს თუ დავაკვირდებით ამ ზმნას, ხედავთ რომ მოქმედება დასრულებული არ არის, მაგრამ დახატა, სადაც და ზმნისინი გახლავთ, უკვე მოქმედება დასრულებული გახლავთ. Ამავე ზმნისინებს შეუძლია ახლანდელი, ანუ აწმყოს ზმნის დროის ზმნებისაგან აწარმოოს მომავალი დროის ზმნები, ანუ მყოფადი. Მაგალითად, ხატავს ახლა, მაგრამ დახატავს მომავალში. Წარმოქმნის განსხვავებული მნიშვნელობის ან ზოგჯერ სულიად ახალი შინაარსის ზმნას. Მაგალითად, თუ ავიღებთ აიგო ზმნას, აიგო კაცმა სახლი, ხო? შენობის აშენებასთან არის დაკავშირებული, მაგრამ დაიგო ქვეშ ნაბადი, მოიგო, თქვათ, ძროხა მხბო თუ ლატარია თუ რაღაც, რა მნიშვნელობა აქვს ამას. Ანუ თუ დავაკვირდებით, აქ ყველგან ზმნის ძირი გახლავთ იგო, მაგრამ როდესაც სხვადასხვა ზმნისინები დაურთეთ, ამ შემთხვევაში ზმნამ მნიშვნელობა შეიცვალა. Ქართულ ენაში არის ისეთი ზმნები, რომლებიც საერთოდ ზმნისინს არასოდეს არ დაერთავს. Ასეთი გახავს წამს, უყარს, ძულს, ღვიძავს, სინავს, წყინს, დგას, წყურია, აჩნია, მასწავლებლობს, ცოცხლობს და სხვანი. Ასევე არსებობს ზმნები, რომლებიც უზმნისინოდ არ გამოიყენება. Ასეთი გახავს ვალ, ვედ და დიძირიანი ზმნები, მაგალითად მოვალ, მოვედი, მოდი და სხვანი. Zmisinebi ძველი სახით თანამედროვე ქართულში და მართლწერის საკითხები. Სხვათა შორის ძალიან ხშირია ხოლმე შემთხვევები, როდესაც გამოცდებზე პედაგოგებს ზუსტად მართლწერის საკითხებთან დაკავშირებით ზმნისინები აბნევს და ამიტომაც გთხოვთ, რომ ეს ნაწილი განსაკუთრებით ყურადღებით მოისმინოთ და მერე, როდესაც ამ ფაილს აგიტვირთავთ, გულდაგულ გადაეკითხოთ ეს სეგმენტი. Zog zmisins ძველად სხვა სახე ჰქონდა, ვიდრე დღეს გააჩნია. Saliteraturo enis manzilze ძირითადად მარაგიდან ცვლება არ განუცდია 4 ზმნისინს, ეს გახლავთ მი, მო, შე და და ზმნისინები. Სხვები კი შეიცვალდნენ, ზოგი მეტად, ზოგი ნაკლებად. Ყველაზე მეტი ცვლება შთას მოუვიდა, აი ამ ზმნისინს, სადა შ და თ გერათა კომპლექსი გაერთიანდა და ჩაზმისინად გადაიქცა. სხვებს კი ჩამოეკვეცათ ბოლო თანხმოვანი, გარდა ზმისინის შემთხვევაში უკვე აი ამ რუს, რასაც თქვენ აქ უყურეთ, ფუძის შიგნითკენ გახლავთ, ზუსტად ის ხმოვანი ამოვარდა. დანარჩენ შემთხვევაში კი ბოლო კიდური თანხმოვნები დაიკარგეს ძველ ზმისინებში და მის გარეშე გადმოვიდა თანამედროვეში. დღესდღეობით გვაქვს რამდენიმე შემთხვევა, როდესაც ძველი სახით ისევ გამოიყენება ზმნისინთა ნაწილი. მაგალითად, ასეთი გახლავთ განზმნისინი. თანამედროვე ქართულისათვის არის გაზმნისინი დამახასიათებელი, მაგრამ ზოგიერთ ზმნას გან თან ზმნისინი აუცილებლად დაერთვის. მაგალითად, განახლება, განთავისუფლება, განზრახვა და სხვანი. აქ არის ჩამოწერილი ყველა ეს მაგალითი, რომელიც ზოგადად ცოცხალ სამეტყველო ენაში გვხვდება დღეს და რატომ არის რომ განზმნისინი შემოგვჭა გას პარალელურად.
anu gatsklobs da gan. Imitoro magada ganakhleba da gaakhleba shinarsobrivat ganskhodeba mains ertmanetsagan da am gabundovnebis tavidan asatsileblad kartulma enam shemoichina zogiet zmnasdan gan zmnis tsini. Aseve gakhlot ag magalitsa tu shevadarebt ertmanets agzrdas da აზრდას მაგალითად აღზარდა მასწავლებელმა მოსწავლე და აზარდა ქვემოდან ზემოთ მებაღე მცენარე ხო აი ამათ შორის ძალიან დიდი სხვაობაა და ამიტომაც ორაზროვნების თავიდან ასაცილებლად შემოგვჭა ზოგიერთ ზმნასთან აღ ზმნის წინი ასევე გახლავთ ჩთაც როგორც გითხარ წეღან ეს არის ყველაზე მეტად დაზარალებული ბჭყალებში ზმნის წინი სადაც შ და თ თანხმონები ერთმანეთს შეერწყა და ჩვდ გადაიქცა ასეთის გაახლოთ მაგალითად შთაბეჭდილება, შთაგონება, შთამბავლობა, შთანთქმა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევებში ყველა რაც კი მე ჩამოგისახელეთ ან მოყვანილია ზოგიერთ შემთხვევაში საკუთრივ ზმნასთან არის ეს ყველაფერი გამოყენებული, ზოგიერთ შემთხვევაში კი ეგრეთ წოდებულ სახელზმნებთან, ანუ საწყისებთან და მიმღეობებთან. საწყისებსა და მიმღეობებს ჩვენ ქვემოთ ისევ შევეხებით უფრო დეტალებში და სირთულე მისი გარკვევისა და გაგებისა ნამდვილად არსებობს. შემდეგია გარდა ზმნის წინი, რომელშიც მოიხსენება თანამედროვე ქართულში გვაქვს გადა, მაგრამ ზოგიერთ შერჩა ეს გარდა ზმნის წინი, მაგრამ გარდამავალი, გარდაუვალი, გარდა ხა გარდაქმნა, გარდაცვალება და სხვანი. ასევე გვაქვს წა ზმნის წინი, რომელიც თანამედროვე ქართულშია და ძველად ქონდა წარ და არის რამდენიმე ზმნასთან შემორჩენილი ეგა. მაგალითად ეს გახლავთ წარდგომა, წარდგა, წარმავალი, წარმოთქმა, წარმოშობა და ასე შემდეგ. ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომები ზმნის წინებთან დაკავშირებით ასეთია. როდესაც ნახეთ აღ ზმნის წინის შუაში არის ჩასმული სუბიექტური პირის ნიშანი. გაწითლებულია სპეციალურად, სწორია აღვნიშნე და არა ავღნიშნე. გავნაგზი არა, განვაგზე. ან თავისუფლებს არა, ათავისუფლებს, ახორციელებს, აზოგადებს და სხვა. თანამედროვე ქართულში ახალ ზმნის წინებთან ერთად მათი ძველი სახეებიც არსებობს და ამის გამო ხშირია აღრევა. აგა და წა ზმნის წინები ძველი ფორმები გახლავთ აღ, გან და წარ. ისე როგორც ჩაზმისენის ძველი ფორმა გახლავთ შთა და წარს აისა კიდევ გარდა გახლავთ როგორც გითხარით გადას თანამედროვე გადას ძველი ვერსია. ძველ და ახალს მის წინ თან არსებობა იწვევს მათ აღრევას და აქედან გამომდინარე ორთოგრაფიულ შეცდომებსაც აი ეს ორთოგრაფიული შეცდომები აქ არის ჩამოსახელებული და ძალიან მინდა რომ კარგად დავაკვირდეთ იმას, რომ არ შეიძლება ზმნის წინი გავთიშოთ და სუბიექტური პირის ნიშანი ვუჩავსოთ იქ, ან კიდევ აი თქვა თუ ვაკვირდებით ამ შემთხვევაში ნოს ჩამატება აქ ყოველად დაუშვებელი გახლავთ. გვახსოვდეს ზმნის წინებს ვიყენებთ სულად, ანუ გავთიშველად, მაგალითად განვათავისუფლე, წარადგენს, აღვნიშნე, ანუ აღვნიშნე კი არა და ასე შემდეგ, არამედ ზმნის წინი არ უნდა გაითიშოს არც ერთი სხვა მორფოლოგიური ნიშნით. არ ვიყენებთ ძველი ან მოქმედების მისცენის ნაშნარჩეს ნო რო ღოზმებში ან ხორციელებს, აღდგენს, ღზრდის, ან თავისუფლებს. ანუ ეს ნოები, ღუები უკვე ამ შემთხვევაში ნო როღო არის ზედმეტი თავისთავად ცხადია. ზმნის წინის გათიშვა პირველი სუბიექტური პირის ან ქცევის ნიშნებით არის დაუშვებელი. შეცდომები რომ არ დაუშვათ ამისათვის ზმნის წინი ამთლიანად გაუთიშველოთ და გამოვიყენოთ, ამთლიანად მოვაცილოთ ზმნის ფუძეს. სწორია პარალელური ფორმები, როგორც არის ავითარებს, ავითარებდა, განავითარებს, განავითარებდა, ასხავებს, ასხავებდა, განასხავებს, განასხავებდა, ასახიერებს, ასახიერებდა, განასახიერებს, განასახიერებდა, აღვნიშნავ, აღვნიშნავდე, აღვნიშნე, განვაგზე, ახორციელებს, განვახორციელე, განხორციელდა, აზოგადებს, განვაზოგადე, განაზოგადა, განზოგადებული, განმაზოგადებელი, ათავისუფლეს, ათავისუფლდა, განათავისუფლა, გამანათავისუფლე, ალბათ შეხვედრიათ ესეთი ფორმა, რომელიც არ არის სწორი. ან უნდა ვთქვათ განმათავისუფლეთ, რასაც არავინ არ იყენებს თანამედროვე ქართულში, ან გამათავისუფლე, ანუ გამანათავისუფლე იქნებ არანაირად საჭირო არ არის. დააკვირდა შეამჩნიეთ, რომ სწორ ფორმებში ზმნის წინი მთლიანად წარმოდგენილია, მაგალითად განთავისუფლდა, ან მთლიანადვეა მოქცეული, ძირითადად აწყო დროში, მაგალითად ათავისუფლებს. ერთადერთი გამონაკლისი, სადაც პირველი პირის ნიშანი ვ წინ მუსწრებს ზმნის წინს, არის ზმნა ვაღიარებ და არა აღვიარებ.
ყველა დანარჩენ შემთხვევაში აღზმისენი ზმის პირველი პირის სწორ ფორმებში ჯერ უნდა დაიწეროს ზმისენი, შემდეგ კი პირველი სუბიექტური პირის ნიშანი მაგალითად აღვნიშნავ. Ახლა უნდა განვიხილოთ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც ქვია გეზი და ზმნის წინი. წეღანაც გითხარით ის, რომ ზმნის წინის დანიშნულება, ერთ-ერთი პირველი დანიშნულება გახლავთ, ზმნით მოქმედების მიმართულების გამოხატვა, ანუ სააქეთო, საიქეთო, ზევითკენ ხდება გრძელდება მოქმედება თუ ქვემოთკენ. და ამ ყველაფერს ვეძახით ჩვენ გეზ და გეზის გამოხატვა ზუსტად ზმისინებით შეიძლება. აი დავაკვირდეთ სულ არის ოთხნაირი გეზის გამოხატვა: ზევიდან ქვევით, ქვევიდან ზევით, გარედან შიგნით, შიგნიდან გარეთ. კონკრეტული მაგალითებიც მოყვანილია და შეგიძლიათ მერე გულდაგულ წაიკითხოთ. ტრადიციული გაგებით გვაქვს საიქეთო და სააქეთო ორიენტაციის მწარმოებელი ზმნები. და თავისთავად ცხადია, რომ ზევიდან ქვევით თუ არის, ანუ მოდის საჩემოა სააქეთოა, ხო? ქვევიდან ზევით თუ არის, ეს მიდის უკვე საიქეთო გახლავთ. გარედან შიგნით, მაგრამ შემოვიდა ესეც საჩვენო სკენარი, ანუ სააქეთო ორიენტაცია გახლავთ. ხოლო სხვა შემთხვევაში გახლავთ პირიქით. იმედია ჩემი ხმა ისმის, ხო? ისმის თუ არა? ქალბატონო ნატალია. კი, ისმის. კარგი. დრო და დრო აი დამატების მოთხოვნა კიდევ და ისო ამოხდება ხოლმე. კი, ვადასტურებ. კარგი, გავაგრძელებ. ესე იგი, კარგი. არა, ეცით რა არის, ამასთან თქონდა ესეთი სამწუხარო პრაქტიკა, რომ 2 საათი ვისაუბრეთ Teams-ში და თურმე გათიშულია ყველაფერი და ბოლოს აი გაღიმებული დარჩი მიაქე და იგი ჩემი მსმენელები და ეგეთი პრაქტიკა რო არ გქონდეს, ამიტომაც დროდადრო შემომეხმიანეთ ხოლმე რომელიმე თქვენ. არა, გადევნებ თუ თვალსაც. მოკლედ, გვაქვს საიქეთო და სააქეთო ორიენტაცია, ანუ გეზის გამომხატველი ზმის წინები და ჩამოთვლილია ეგენი, აი აქ თუ დავაკვირდებით, ამ ზმნისინების დამახსოვრება ზეპირად არ არის საჭირო, უბრალოდ ლოგიკურად მიხვდებით რომელ მიმართულებას გამოხატავს, იქითან მიმართულებას თუ აქეთას. აქვე გვაქვს გამოცალკევებული უკმო და უკუ ზმნისინები, რომლების დღევანდელ ქართულში აღარ გამოიყენება, ისე როგორც წიაღ და წიაღმო. თუ არ გავითვალისწინებთ უკუ იქცა და უკუ ვაგდეთ ზმნებს. მოდი ისმის. დიახ. კოლეგებო, მიკროფონები დაგვრჩა ჩართული. გავაგრძელებ. ახლა ყველაზე იოლი ფორმა, რომელიც ანუ გრამატიკული კატეგორია, რომელიც ზმნასთან მიმართებაში განიხილება, ეს გახლავთ დრო. დრო არის ზმნის ფორმა, რომელიც გვიჩვენებს, როდის ხდება მოქმედება: თქმის დროს, თქმამდე თუ თქმის შემდეგ. ამის მიხედვით გვაქვს სამნაირი დრო: ახლანდელი, ანუ აწმყო, წარსული და მომავალი, იგივე მყოფადი. ზოგიერთ შემთხვევაში ზმნა შეიძლება დროის გამოხატვის უნარი დაკარგოს და კონტექსტუალურად თუ დავაკვირდებით ამ მაგალითს, საჭმელს ჭამაში როცა მაქვს, ვინ იცის ახლა ჩვენ საჭმელი როდის გვაქვს და თავისთავად ცხადია, რომ ვჭამს ზმნას ამ კონკრეტულ შემთხვევაში დროის გაგება არ გააჩნია, თორემ მე ახლა საჭმელს ჭამ, ეს უკვე ნიშნავს, რომ ახლანდელი დროისა გახლავთ. ქალბატონო ნატალია, თუ შეიძლება ყველას გაუთიშეთ ხმა და მე ჩავთავ თავიდან ისევ. გამორთეთ რა ეს მიკროფონები, ადამიანები არა ხართ, რა არის ჩვენ ცხელი გვეშლი. კარგი, დავაგრძელებ კოლეგებო, გადავიდეთ კილოზე. სხვათაშორის კილოს გაგებაც, ისევე როგორც დროის გაგება, ძალიან მარტივად შეიძლება. ზმნით გამოხატული მოქმედება შეიძლება იყოს გაგებული როგორც ჩვეულებრივი ამბავი და ასეთი ჩვეულებრივი ამბის გამომხატველ კილოს ეწოდება თხრობითი. ზოგიერთ შემთხვევაში ზმნით გამოხატული მოქმედების სასურველი ან შესაძლებელი და მას კავშირებით კილოს ვეძახით და ასევე ზმნის კილო, რომელიც აუცილებლად შესრულებისაკენ მიგვითითებს და მას უკვე ბრძანებითი კილო ეწოდება. ბრძანებითი კილო არ ეწარმოება მხოლობითი რიცხვის პირველ პირს, ანუ საკუთარ თავს ვერ უბრძანებთ, მაგრამ ბრძანებითი კილო. ხარვეზით მოდის ხმა? დიახ. ხარვეზით.
ცოტა ხარვეზიც წამოვიდა ბოლო ფრაგმენტი ხმის და იქნებ იქნებ დავუბრუნდე ხო ისევ კილოდან ალბათ ხო? დიახ, დიახ. კარგი, კილო არის ერთ-ერთი მარტივად შესასწავლი და მარტივად აღსაქმელი ზმნის კატეგორია, ანუ ფორმა, გვაქვს სულ სამნაირი კილო და გვიჩვენებს ზმნის გამოხატული მოქმედება არის ჩვეულებრივი ამბავი, ანუ ხრობითი კილოსი, სასურველ შესაძლებელი, ანუ კავშირებითი კილოსი, ან თუ აუცილებლად უნდა შევასრულოთ მოქმედება, ამას უკვე ბრძანებით კილოს ვეძახით. ბრძანებითი კილო არ ეწარმოება არავითარ შემთხვევაში პირველ პირს. ეს არის გამორიცხული, რომ პირველ პირს ქართულში გააჩნდეს ბრძანებითის ფორმა, თუ მხოლობიჭია, მრავლობიჭი კი შეიძლება. ასევე აღსანიშნავია, რომ ქართულში გვაქვს დიძირიანი ზმნები, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ ბრძანებით აწარმოებს. მაგალითად, მოდი, წადი, გადი, შედი, ეს ყველა არის ბრძანებითი კილოს ფორმები. თხრობითი კილოს ზმნები ყველა დროს შეიძლება იყოს. მაგალითად, ახლანდელი წარსული მომავალი აკეთებს ახლა, წერდა წარსულში, დაწერს მომავალში. დავიმახსოვროთ, თუ ზმნა შეეწყობა, ეგულისხმება ნეტავი, ან ოღონდაც ნაწილაკების გაგება, ასევე უნდა რომ შესაძლებელია დაე, მაშინ ის არის კავშირებითი კილოს ფორმა. ბრძანებითი კილოს ძირითად დამახასიათებელია მოუბრის სურვილის აუცილებლად შესრულება, მაგრამ ყოველდღიურ ცხოვრებაში ეს სურვილი შეიძლება გამოხატული იქნას არა მარტო ბრძანების სახით, არამედ თხოვნის, ხვეწნამუდარის, წაქესების, დატოქსვის და თქვენ წარმოიდგინეთ გინებისა და წევლის ფორმებითაც კი. ამიტომ ბრძანებითი კილოს ფორმები შინაარსის მრავალგვარია და მხოლოდ ბრძანებას არ გამოხატავს. ბრძანებითი კილოს შესწავლისას უნდა გვახსოვდეს, რომ ბრძანება ყოველთვის სუბიექტური პირისადმი გახლავთ მიმართული. მეორე და მესამე პირისადმი ბრძანება ყოველთვის არის შესაძლებელი. პირველი პირისადმი კი მხოლოდ მაშინ გახლავთ შესაძლებელი, როცა ეს პირველი პირი მხოლობით რიცხვშია. არ არის, ანუ ეს პირველი პირი მრავლობით რიცხვშია და თუ მხოლობით შე, მაშინ ვერ უბრძანებთ. მაშინ სადამე ბრძანებითი კილოს ფორმას მხოლობითი რიცხვის პირველი პირის ფორმა აკლია მხოლოდ. საკუთრივ ბრძანებითი კილო, განსხვავებით თხრობითი და კავშირებითი კილოსი, არის ორგვარი. არის წართქმითი, როდესაც აუცილებლად უნდა შევასრულოთ მოქმედება ზმნით გამოხატული და ან არის უკუთქმითი, ანუ აკრძალვით, როდესაც ზმნით გამოხატული მოქმედება არ უნდა შესრულდეს. მაგალითად, დახატე ნიშნავს იმას, რომ უნდა დავიღოთ ფანქარი თუ სხვა სახატავი საშუალება და დავხატოთ, მაგრამ არ დახატო, ეს ნიშნავს, რომ არ უნდა შესრულდეს მოქმედება. შემდეგ გახლავთ ასპექტი, ეს არის ზმნის ფორმა, გვიჩვენებს მოქმედება დასრულებულია თუ დაუსრულებელი. თუ დასრულებული სულ ასპექტიანი გახლავთ ზმნა, თუ კი არ ჩანს ჯერ რომ დასრულებულია მოქმედება, უსრულია ასპექტი. ზმნისინიანი ზმნები გამოხატავს, მაგრამ გვაქვს ისეთი უზმნისინო ფორმებიც, რომლებიც მაინც სულ ასპექტს გამოხატავს. აი მაგალითად, დახატაში დავაკვირდეთ, რომ და ზმნისინია და სრული ასპექტი აქვს, მაგრამ თქვა, იცის, ნახავ, კითხავ, თხოვა, ხედავთ, რომ ზმნისინები არ დაერთვის, მაგრამ მაინც სრული ასპექტიანი გახლავთ. გვაქვს ჩვენ, ესე იგი, სრული ასპექტი და უსრული ასპექტი, მაგრამ არსებობს ისეთი ზმნები, რომლებიც უასპექტოდ იწოდება. თუ უასპექტო ზმნა თუ ზმნისის არ დაერთავს საზოგადოდ, და ასეთია რიგი გარდაუვალი ზმნებისა, არის, უყვარს, ბავშვობს, ცხარობს, ცდილობს და სხვა. და ასევე სტატიკური, ანუ არამოძრაობითი ვნებითი გვარის ზმნები, როგორც არის წერია, ყრია, ახატია, აფინია და სხვა. უასპექტო ასევე მიხოხავს, მოხოხავს, მიფრინავს, მოფრინავს და სხვა ამდაგვარი ტიპის ზმნები. მიუხედავად იმისა, რომ ზმნისინები დაერთო მი, მო, ხედავთ აი ამ ზმნებს, მაინც დასრულებული მოქმედება ვერ გამოხატავს. აი ხოხავს, ხედავთ რომ არის დაუსრულებელი, ხო? ამ შემთხვევაში ზმნის გამოხატული მოქმედება. მიხოხავს, მი ზმნისინი, მაგრამ მაინც ვერ დავასრულებინეთ ზმნას მოქმედება, ამიტომაც ასეც ზმნისინიანი ფორმები, რომლებიც გამოხატავს მომავალ დროს, ასპექტიანი გახავთ. თუ ვერ გამოხატავ მომავალ დროს, მაშინ უასპექტოა. მაგალითად, წერს და დაწერს. ნახავთ, რომ მომავალ დრო გვიჩვენა. ქრის და მოქრის, ხედავთ, რომ ქრის ახლა, მოქრის მაინც ახლა, ხო? აქედან გამომდინარე, მომავალი დრო, რადგანაც ზმნისინიანმა ფორმა ვერ აჩვენა, ამიტომაც მოქრის ზმნა და ქრის ზმნა გახლავთ საერთოდ უასპექტო. ანუ ისეთი ზმნები, რომელსაც არ გააჩნია ასპექტი, არ გააჩნია, თქვათ, პირი,
და თქვა ზოგიერთი სხვა ფორმა, ასეც მე ჩვენ დეფექტურ ზმნებს ეძახით და ამასთან დაკავშირებით ერთ პატარა ჩანარც ქვემოთ კიდევაც განვიხილავთ. ერთ-ერთი გრამატიკული ფორმა ანუ კატეგორიას მისა გახლავთ გზისობა, ანუ ჯერობა. გზისობა არის მის ფორმა, რომელიც გვიჩვენებს რამდენჯერ შესრულდება მოქმედება. ერთხელ თუ მრავალჯერ. ერთგზის გამოხატულია მოქმედება ზმნაში დაიღრიალა. მაგრამ დაიღრიალის აი ესეთი ფორმა, რომელიც არის მე-19 საუკუნემდე ქართულ ენაში ესეთი ფორმები ხშირი იყო, ხვდებით რომ უკვე მრავალგზისობაა წარმოდგენილი. ამ შემთხვევაში დაიღრიალა თანამედროვე ქართულისთვის არის დამახასიათებელი, დაიღრიალეს, ანუ მრავალჯერ ეს ფორმა ძველი და საშუალი ქართულისთვის იყო დამახასიათებელი, თანამედროვე ქართულში ხოლმეობით შედეგობით ზმნებს ახასიათებს მრავალგზისობა. მაგალითად, გადაიცვამდა რამდენჯერ, დააპოვდა ერთხელ კი არა, არამედ მრავალჯერ და ასე შემდეგ. შემდეგი ფორმა გახლავთ გარდამავლობა. ქართული ზმნა ან არის გარდამავალი, ან გარდაუვალი. როგორც წესი, ყველა ერთპირიანი ზმნა გახლავთ გარდაუვალი. ორპირიანები ზოგი გარდამავალია და ზოგი გარდაუვალი გახლავთ. სამპირიანი ზმნა იშვიათი გამონაკლისების გარდა ყველა გარდამავალია და ოთხპირიანი, რა თქმა უნდა, თავისთავად ცხადია გახლავთ აუცილებლად გარდამავალი. აი ახლა მე მოგინიშნავ თქვენ სამ ზმნას. ეს გახლავთ სამპირიანი ზმნები, შეეკითხა ის მას, შეედავა ის მას, უყვება ის მას. ეს არის ის ზმნები, რომლებიც სამპირიანია, მაგრამ პირდაპირი ობიექტი მაინც არ შეეწყობა და შეეწყობა მხოლოდ ერთ სუბიექტს ორი ირიბი ობიექტი. შემდეგია დინამიკურობა და სტატიკურობა ზმნებში. სტატუს ანუ მდგომარეობას უწოდებთ ფორმას, რომელიც მის მიერ აღნიშნულ მოქმედებას წარმოგვიდგენს დინამიკურად, ანუ მოქმედად და სტატიკურად, ანუ შეჩერებულად. ამის მიხედვით ზმნის სტატუსი გვაქვს ორნაირი, დინამიკური და სტატიკური. დინამიკურია ფორმა, რომელიც მოქმედებას აჩენს პროცესის სახით, ანუ მსვლელობაშია, და სტატიკურია ფორმა, რომელიც მოქმედებას ერთ ვითარებაში წარმოგვიდგენს. ეფარება ზმნა დინამიკას გვიჩვენებს, მაგრამ აფარია ეს უკვე სტატიკური ფორმაა. ეს გრამატიკული კატეგორია, ანუ ფორმა, მხოლოდ და მხოლოდ ვნებით გვარის ზმნებშია გამოხატული. მოქმედებითსა და საშუალი გვარის ზმნებში ის არ გვხვდება. ახლა იწყება ყველაზე მნიშვნელოვანი კატეგორიის განხილვა. ეს გახლავთ გვარი. გვარი არის მის ფორმა, რომელიც გვიჩვენებს, რომ სუბიექტურ პირს გააჩნია სამოქმედოდ პირდაპირი ობიექტი, ან მოქმედებს სუბიექტი საკუთარ თავზე, ან კიდევ მოქმედებს სუბიექტი ისე, რომ სამოქმედო ობიექტი არ გააჩნია. ამის მიხედვით გვარი გახლავთ სამნაირი: მოქმედებითი, ვნებითი და საშუალი. მოქმედებითი გვარის ვნები ისეთია, როდესაც პირდაპირი ობიექტი გააჩნია სუბიექტს და მასე მოქმედებს. არის ისეთი შემთხვევები, როდესაც სუბიექტური პირი თავის თავზე მოქმედებს და მათ ვნებითი გვარი დავარქვით, და არის კიდევ ისეთი ზმნები, სადაც სუბიექტი ისე მოქმედებს, რომ სამოქმედო ობიექტი არ უჩანს. აბა ნახოთ და დავაკვირდეთ ახლა ასეთ ზმნებს, რომლებიც შინაარსობრივად ასე თუ ისე ერთმანეთს წააგავს. მაგალითად, დააგორა, იგორა და გორავს. აი პირველ შემთხვევაში დააგორა ბავშვმა, მაგალითად ბურთი, ხო? ბავშვმა ბურთზე იმოქმედა და ამიტომაც ეს ზმნა გახლავთ მოქმედებითი გვარისა. იგორა ბურთმა, ანუ ბურთმა თავის თავზე განიცადა ვნება, ზემოქმედება, ამიტომაც ეს გახლავთ ვნებითის. ხოლო გორავს ბურთი, ხედავთ რომ სუბიექტური პირი გახლავთ ბურთი, მაგრამ ამ შემთხვევაში სამოქმედო ობიექტი არ გააჩნია მას. მოქმედებითი გვარის ზმნები ყველაზე იოლი ამოსარჩევია და მისი ამოცნობა ძალიან მარტივია, იმიტომ რომ ის ყოველთვის პირდაპირ ობიექტს შეიცავს და არის 2-3 და იშვიათად 4-პირიანები. რაც შეეხება ვნებისა და საშუალი გვარის ზმნებს, მათ შორის ხშირად აღრევა ხდება, იმიტომ რომ ორივე ეს გვარი, ვნებითიც და საშუალიც, არის არა პირდაპირ ობიექტიანი. ანუ პირდაპირი ობიექტი არ გააჩნია არც ვნებითი გვარის ზმნებს და არც საშუალი გვარის ზმნებს. თუმცა განსხვავება მაინც არის. ეს არის ძირითადად შინაარსით და ლოგიკით კონტროლის საშუალებით შეგვიძლია ეს ყველაფერი გავარკვიოთ. აი მაგალითად, თუ ხედავთ, რომ ზმნაში არსებული სუბიექტური პირი თავის თავზე მოქმედებს, ეს არის ვნებით. მაგალითად, ინთება ნათურა, ხო? ნათურამ თავის თავზე იმოქმედა. ენთება ნათურა კაცს,
ეს ნატურა ისევ თავის თავზე მოქმედებს, კაცი ხო არ მოქმედებს, არა? და აქედან გამომდინარე, ინთება ვნებითი გვარისმები გახლავთ. ასევე გახლავთ წითლდება ზმნა, მაგალითად, წითლდება ვაშლი, ხო, სუბიექტია, გული და თავის თავზე განიცდის ვნებას, ანუ ზემოქმედებას. და გვაქვს კიდე ეგრეთ წოდებული თბება ტიპის ზმნები, რომ თბება, შრება, ქრება და ასე შემდგომ, ეგეც ვნებითია. ზოგადად ვნებითი გვარი გვაქვს ოთხნაირი, ეს გახლავთ ინიანი, ანუ სადაც ითავსართია, მაგალითად, იზრდება, ინთება, იპობა. Da დავაკვირდებით და ნახავთ რომ თურმე ასეთი ტიპის ანუ ინიანი ვნებითები არის ძირითადად ერთპირიანი. გვაქვს ენიანი ანუ ეთავსართიანი ვნებითები, რომელიც უპირატესად არის ორპირიანი. ეზრდება ისმას, ენთება ისმას, ეპობა ისმას. Და გვაქვს კიდე დ ბოლოსართიანი ანუ დონიანი ვნებითები, როგორც არის წითლდება, შენდება, შავდება და სხვანი. Და გვაქვს ასევე თბება ტიპის ვნები, როგორც არის ღვება, ქრება, შრება, ჭკნება და სხვანი. Საშუალი გვარისმები ისეთია, რომელიც ფორმით მოქმედებით წააგავს, რომ შევხედათ აი ფორმით, მაგრამ შინაარსით კი ვნებიც ასეთია, მაგალითად, გორავს, ცურავს, დუღდება, წევს და სხვა. Საშუალი გვარისმის სუბიექტი თუ ბრუნვაცვალებადია, ანუ სუბიექტის შეიძლება იყოს სულ სამ ბრუნვაში, ეს არის სახელობითი, მოთხრობითი და მიცემითი. ობიექტი თუ პირდაპირი არის ან მიცემითსა და ან სახელობითში, ხოლო თუ ირიბია, მხოლოდ მიცემითში. Და მოკლედ თუ საშუალი გვარის სუბიექტური პირი შეიცვალა სახელობითიდან მოთხრობითში გადავიდა, მოთხრობიდან მიცემითში, ამ შემთხვევაში მას საშუალ მოქმედებით ვეძახით, ანუ მედიო აქტივს. Და თუ არ შეიცვალა ბრუნვის ნიშანი და დარჩა ერთსა და იმავე ბრუნვაში, ამ შემთხვევაში მას მედიო პასივს, ანუ საშუალ ვნებით ვეძახით. ერთი აქვე უნდა დავამატოთ საკითხი, ეგრეთ წოდებული კონვერსია. Კონვერსია ქართულად მობრუნებას, შემობრუნებას ნიშნავს. მოქმედებით და ვნებითი გვარის ზმნა ზოგიერთ შემთხვევაში, ანუ აქტივი და პასივი, შეიძლება ერთმანეთს ჩავნაცვლოთ ხოლმე. აი მაგალითად, მალავს ისმას, ანუ მალავს კაცი მაგალითად ფულს, იმალება ფული. უშენებს კაცი მეგობარს სახლს, უშენდება სახლი მეგობარს. თუ დავაკვირდებით მალავს და უშენებს, ეს გახლავთ გარდამავალი, ანუ მოქმედებითი გვარის ზმნები. იმალება და უშენდება კი გახლავთ ვნებითი გვარის ზმნები. ანუ თუ მოქმედებითი გვარის ზმნა ვნებითად გადავიყვანეთ, აი ამ ფორმას ეწოდება კონვერსია. ზოგადად გვარიდან გვარში, ანუ ერთი გვარიდან მეორე გვარში ზმნის ფორმის გადაყვანას ეწოდება კონვერსია. შემდეგი გრამატიკული კატეგორია ზმნისა გახლავთ ქცევა, ანუ ვერსია. ქცევა არის ზმნის ფორმა, რომელიც გვიჩვენებს გრამატიკული პირებით გამოხატული ქმედების კუთვნილებას. ანუ სუბიექტი რომ მოქმედებს, ვის ეკუთვნის? საკუთრივ სუბიექტს, არავის თუ სხვას. ამის მიხედვით გვაქვს სამნაირი ქცევა, საარვისო, მაგალითად ესეთი აკეთებს, აშენებს, ღებავს. ანუ სუბიექტი აკეთებს ვიღაც, აშენებს ვიღაც, ღებავს ვიღაც, მაგრამ ვისთვის ეს არ არის განკუთვნილი? ამიტომაც დავარქვით მას საარვისო. ზოგადად საარვისო ქცევის ნიშანი შეიძლება იყოს ათავსართი, დავაკვირდეთ აი აქ ათავსართია, ან საერთოდ საარვისო ქცევის ზმნას ნიშანი არ გააჩნდეს. სათავისო ქცევის ნიშანი აუცილებლად გახლავთ ი ნიშანი, აი დააკვირდით. მაგალითად, ვიშენებ, იშენებ, იშენებს, ყველგან ის სადაც არ წარმოდგენილი, ამ შემთხვევაში ეს არის სათავისო ქცევის ნიშანი. რაც შეეხება სასხვისო ქცევას, მისი ნიშანი არის ი და უ ბოლოსართები, დააკვირდით. მაგალითად, მიწერს, გიწერს, უწერს. ქცევის სამივე სახე წარმოდგენილი გახლავთ მხოლოდ მოქმედებითი გვარის ზმნებში, ანუ გარდამავალ ზმნებში. გარდაუვალ ზმნებში ქცევა შეიძლება სულ არ არსებობდეს, ან გააჩნდეს მხოლოდ საარვისო და სასხვისო ფორმები. სათავისო ქცევის ფორმა არასოდეს არ გააჩნია ვნებით და საშუალი გვარის ზმნებს. აქვე არის ერთი დეფექტური ჯგუფი ზმნებისა, ეს არის ქცევანაკლის ზმნები. ჩვენ ვთქვით, რომ არსებობს პირნაკლი, ასპექტი, უასპექტო ზმნები და სხვანი, ანუ დეფექტური ზმნები, და ქცევანაკლის ზმნებიც გაგვაჩნია ქართულ ენაში. ასეთია მაგალითად აქვს, ახსოს, ვიცი და უწყის. აი რომ შევხედავთ ამ ზმნებს, აქვს და ახსოს, თუ შეხედავთ ათავსართია და გვეგონება, რომ ეს არის საარვისო ქცევა. ვიცი თითქოს და სათავისო ქცევის ნიშანია ესი, ხოლო უ ნიშანი გახლავს თითქოს და სასხვისო ქცევის. მაგრამ ამ ზმნებს არ გააჩნია სხვა
ორი ქცევის ფორმის წარმოების უნარი, ამ შემთხვევაში თითქოს ეს ორი ხო არის სარვისო ქცევისა, მაგრამ ესენი ვერ აწარმოებენ სასვისო და სათავისო ქცევის ფორმებს. ვიციზმისგან ვერ ვაწარმოებთ სარვისო და სასვისო ქცევას. Ხოლო უწყის ზმნა, რომელიც ძალიან წააგავს სასვისო ქცევას, მისგან ვერ ვაწარმოებთ სათავისო და სასვისო ქცევას. ამიტომაც ეს ზმნები, რომლებსაც ახლა მე თქვენ მოგინიშნავთ, არის უქცეონი. ასევე უქცეო ზმნებად ითვლება მესამე სერიაში გადაყვანილი ზმნის ფორმები და სერიებსა და წერილებს ქვემოთ გამიხილავთ ახლა. შემდეგი ფორმა, რომელიც ძალიან მიყვართ, კონტაქტი, რომელიც გვიჩვენებს სუბიექტური პირი თვითონ მოქმედს ობიექტზე თუ ირიბი ობიექტის დახმარებით. მაგალითად, დაჭრა დედამ პური, ხედავთ რომ დედამ, რომელიც სუბიექტური პირია, პურზე იმოქმედა პირდაპირ. არავინ არ დაჭირვები ამ მოქმედების შესასრულებლად და ამიტომ კონტაქტი არის უშუალო. მაგრამ დააჭრევინა დედამ შვილს პური, გამოჩნდა რომ დედამ თუმცა პურის დაჭრა განახორციელა შვილის მეშვეობით. Ასეთ კონტაქტის ფორმას ეწოდება შუალობითი და ზოგადად კონტაქტის ფორმა ძირითადად გარდამავალ ზმნებში ან მოქმედებით გვარის ზმნებში ხდება, იშვიათად არის გარდაუვალში. მაგალითად, ერხევა, ერხევინება და ზოგადად ესეთი ფორმა არის ძალიან ცოტა, როდესაც გარდაუვალ ზმნებში შეიძლება გამოჩნდეს კონტაქტის ფორმები. შუალობით კონტაქტს აწარმოებს სათები. აი მაგალითად დააჭრევინა ამ შემთხვევაში თუ შევხედავთ ინ ბოლოს ართია, მაგრამ ერხევინება და ასე შემდეგ, აი ამ შემთხვევაში ევინ სართი გახავთ წარმოდგენილი. ახლა განვიხილოთ მწკრივები და სერიები, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ზოგადად ზმნასთან მიმართებაში. ზმნის მწკრივებსა და სერიებს თუ კარგად დავიმახსოვროთ, ჩათვალეთ რომ ზმნა თავიდან ბოლომდე ვიცით და თუ ზმნა ვიცით, ჩათვალეთ რომ ვიცით მორფოლოგია ქართულში და ვიცით ასევე სინტაქსიც. მწკრივი არის ზმნის კატეგორია, ანუ ფორმა, რომელიც აერთიანებს მხოლოდ პირითა და რიცხვით განსხვავებულ ზმნებს. სხვა დანარჩენი განმასხვავებლები ამ ზმნებს არ უნდა გააჩნდეს, მხოლოდ უნდა განსხვავდებოდეს პირითა და რიცხვით. მწკრივთა რაოდენობა თანამედროვე ქართულში არის 11, ეს გახლავთ აწმყო უწყვეტელი აწმყოს კავშირებითი მყოფადი ხოლმეობით შედეგობითი მყოფადის კავშირებითი წყვეტილი მეორე კავშირებითი პირველი და მეორე თურმეობითები და მესამე კავშირებითი. მწკრივები ნაწილდება სერიებში. სულ არის სამი სერია. აქედან პირველ სერიაში არის 6 მწკრივი, რომელიც 2-3-ულად იყოფა. მეორე სერიაში არის 2 მწკრივი და მესამე სერიაში კი 3 მწკრივი. თუ თქვენ დაგებადებათ შეკითხვა, რატომ არის ასეთი არათანაბარი გადანაწილება მწკრივებისა სერიების მიხედვით, გეტყვით რომ ამას გრამატიკული საფუძველი აქვს და ქვემოთ ამის შესახებ ინფორმაცია მოცემული გახლავთ. პირველ რიგში გეტყვით იმას და შეგახსენეთ, რომ მწკრივის სახელები აი აქ ამ სვეტშია ჩამოწერილი, სულ არის 11. მეორე სვეტში არის ამ მწკრივთა კითხვები და შემდეგ არის კონკრეტული მაგალითები. თუ დავაკვირდებით იმას, რომ მწკრივების საკითხი საკმაოდ რთულად შესასწავლად ითვლება, ამისათვის ერთადერთი გზა არსებობს, რომ უნდა დავიზეპიროთ 11 მწკრივი 11-ვე კითხვით. სხვა გზა და სხვა ხსნა ზოგადად მწკრივების შესწავლას არანაირად არ გააჩნია და საკმაოდ რთული ფორმა და რთული შესასწავლი გახლავთ. ახლა მე მინდა დაგაკვირო და გითხრათ, რატომ ეწოდება ამ 11-ვე მწკრივს სხვადასხვანაირი სახელები. აი ნახოთ ახლა აწმყო. აწმყო ძველ ქართულად ნიშნავდა ახლანდელს, ანუ ახლანდელ დროს. ესე იგი, პირველ მწკრივში მოქცეული ზმნები აუცილებლად ახლანდელი დროისაა. რა შეეხება უწყვეტელს? უწყვეტელი გვეუბნება, რომ ჯერ მოქმედება არ არის შეწყვეტილი და ამიტომ დაერქვა ასეთი სახელი. რა შეეხება მესამე მწკრივს, მის სახელწოდება არის აწმყოს კავშირებითი და ამით ის განსხვავდება აშკარად პირველი აი ამ მწკრივისაგან. ანუ პირველ და მესამე მწკრივი ზმნები ყველა არის ახლანდელი დროისა, მაგრამ მესამე ადგილზე დგას აუცილებლად ახლანდელი დროის და კავშირებითი კილოს ზმნები ერთდროულად. ანუ მესამე მწკრივში, ანუ აწყოს კავშირებითში მოქცეული ზმნები აუცილებლად არის ახლანდელი დროისა და კავშირებითი კილოს. კავშირებით კილოსთან დაკავშირებით შეგახსენებთ, რომ ეს არის ზმნით გამოხატული მოქმედება, რომელიც უნდა გავიკეთოთ როგორც სასურველი ან შესაძლებელი. შემდეგი მეოთხე მწკრივი გახლავთ მყოფადი, რომელიც აერთიანებს მომავალი დროის ზმნებს, ანუ მყოფადი თვითონ ძველ ქართულად ნიშნავდა მომავალს
შემდეგია ხოლმეობით შედეგობითი, ასეთი რთული სახელი მას იმიტომ დაერქვა, რომ ზოგჯერ ხოლმე ნაწილაკის გაგება აქვს, ზოგიერთ შემთხვევაში კი გვიჩვენებს ზმნით გამოხატული მოქმედების შედეგს. Და ამიტომაც დაერქვა შედეგობითი, აქ ემაკლია, მაპატი ჩავუმატოთ ასე. შემდეგი გახლავთ მყოფადის კავშირებითი, აქ გვაქვს ნახეთ მყოფადი ჩვეულებრივი, ანუ მომავალი დროის ზმნები, მეოთხე მწკრივი ეს გახლავთ და მეექვსე მწკრივი უკვე მყოფადის კავშირებითი, იმიტომ დავარქვით მაგას, რომ ზმნები მომავალი დროის არის, მაგრამ კილო კავშირი გააჩნია. შემდეგ გადავდივართ უკვე მეორე სერიაში, წყვეტილი. უწყვეტელისაგან იმით განსხვავდება, რომ თუ აქ მოქმედება დაუსრულებელია, აქ უკვე შეწყვეტილია და ამიტომ დაერქვა წყვეტილი. იმის გამო, რომ მეორე სერიაში გადავედით უკვე, აქ გაერთიანებულია მეორე სერიის კავშირებითი კილოს ზმნები და ამიტომ დავარქვით მეორე კავშირებით. რაც შეეხება მესამე სერიის პირველ ორ მწკრივს, პირველ და მეორე თურმეობითებს, ამ მწკრივებში გაერთიანებულ ზმნებს აუცილებლად აქვს თურმე ნაწილაკის გაგება და მათი განსხვავებისათვის ერთს დავარქვით პირველ და მეორეს მეორე თურმეობითი. რაც შეეხება მესამე კავშირებით, ესეც გახლავთ ისეთი ზმნათა გაერთიანება, რომლებიც კავშირებით კილოსია, მაგრამ ცალკეა სულ გამოყოფილი. ანუ 11 მწკრივიდან თუ დავაკვირდით, 4 მწკრივი არის კავშირებითი კილოსი. ოღონდ პირველ სერიაში გვაქვს აწმყოსა და მყოფადის კავშირებითები, მეორე და მესამე სერიაში კი გვაქვს მეორე და მესამე სერიის კავშირებითი კილოსმნები. დანარჩენებს თუ დავაკვირდით, ძირითადად არის ნაწილაკების ან დასრულება დაუსრულებლობის მიხედვით დარქმეული სახელები. ამ კონკრეტული მაგალითების საკითხავს ახლა ნამდვილად დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მინდა დაგაკვიროთ შემდეგზე. თუ შევხედავთ აქ წარმოდგენილ 11-ვე მწკრივის მიხედვით, მე ახლა შევამცირებ უბრალოდ ეკრანს და იქნებ და გამოჩნდეს უკეთესად, აი ესე, მაგათეთ კიდე ოდნავ შევამცირებ და რატო ვამცირებ ახლა მე დაგაკვირებთ ამას. ხოლმე მხოლოდ იმიტომ შევამცირე, რომ აქ არის ჩამონათვალში 11 მწკრივი, პირველი, მეორე და მესამე პირის მხოლობით და მრავლობითი რიცხვები. თუ დავაკვირდებით, გვაქვს ნაუღლები, ანუ შეცვლილი მწკრივთა მიხედვით ვწერზმნა და ყველგან მეორდება წერ წერ წერ. ესე იგი ზმნის ის ნაწილი, რომელიც მეტად აღარ დაიშლება, ეწოდება ძირი. ზოგიერთ შემთხვევაში ძირი, თემა და ფუძე ერთმანეთს ემთხვევა. მაგრამ ამ ყველაფერს ქვემოთ განვიხილავთ კიდევ უფრო დეტალებში და ახლა კი მინდა ისევ გავადიდო ეს ფორმა და დავაკვირდეთ ასეთ რამეს. აი ნახეთ, წერზმნა უწყვეტელში გადავიდა როგორც წერდი. აი ამასა და ამას შორის არის დ სართი განმასხვავებელი. ამიტომაც აი ამ დონს ან დ თანხმოვანს ჩვენ ვეძახით სავრცობს. ასეთივე სავრცობი გააჩნია უკვე აწმყოს კავშირებში, ყოფადის კავშირებიცა და ასევე გააჩნია ხოლმეობით შედეგობითში. რაც შეეხება სავრცობებს აწყოსა და მყოფადში არ გააჩნია. ეს ი და ე ბოლოსართები, რასაც თქვენ აქ უყურებთ, აი ნახეთ, ეს ი და ე ბოლოსართი და ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება იყოს ეს ო ბოლოსართიც, არის მწკრივის ნიშანი. აი კონკრეტულად თუ კი დავშლით ახლა რომელიმე ჩვენთვის სასურველ ზმნას, აი თუნდაც დავწერდი ზმნა რომ ავიღოთ და გახლავთ ზმნის ინი, ვუ გახლავთ პირველი სუბიექტური პირის ნიშანი, წერ არის ზმნის ძირი, დუ გახლავთ ან ოდ ზოგიერთ შემთხვევაში სავრცობი, ი კიდე გახლავთ მწკრივის ნიშანი ჩვეულებრივად. ზოგადად მწკრივის ნიშნები არის როგორც აი ნებისმიერ მწკრივში შეიძლება შევხვდეს, აწმყოში არა გვაქვს და მყოფადში არა გვაქვს წარმოდგენილი. აქ არის სახელების განმარტებები, რაც მე უკვე გითხარით და შეგიძლიათ მე როცა ამ დოკუმენტს ნახავთ, ყველა მათგანი დეტალებში წაიკითხოთ. ახლა არ მინდა რომ გადაგღალოთ მაინც და მაინც, უბრალოდ ამისი წაკითხვა გადამეორება და თვითსწავლაც რაღაცების აუცილებლად მოგიწევს. სერიებად დაყოფის საფუძვლები. წეღან გითხარით, რომ არა თანაბრად არის სერიების სერიებში მწკრივთა გადანაწილება. პირველ სერიაში უფრო მეტია მწკრივი, ვიდრე მეორესა და მესამე სერიაში ჯამურად. ანუ პირველში 6 მწკრივია, მეორეში 2-ია და მესამეში 3. და რატომ გავყავით ასეთნაირად? თუ კი ჩვენ ავიღებთ გარდამავალ ზმნებს, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ესეთი რამ, რომ თურმე გარდამავალი ზმნის სუბიექტური პირი პირველი სერიის 6-ვე მწკრივში დგას სახელობით ბრუნვაში, მეორე სერიის 2 მწკრივთან მოთხრობებში,
ხოლო მესამე სერიის სამ წკრივთან დგას მიცემით ბრუნვაში. რაც შეეხება ობიექტურ პირს, პირველი სერიის ექვსივე წკრივთან გარდამავალი ზმნის ობიექტი პირდაპირი აუცილებლად დგას მიცემითში, ხოლო მეორე და მესამე სერიაში დგას უკვე სახელობით ბრუნვაში. ასევე საუბრობენ ზმნის თემის ნიშნებზე. ზმნას თემის ნიშანი დაერთვის პირველ სერიაში, მეორე და მესამე სერიაში ან არ გადაყვება, ან იშვიათად გადაყვება თემის ნიშნები. ასევე ლაპარაკია ინვერსიაზე. ინვერსიული მხოლოდ მესამე სერიის მწკრივები გახლავთ და ასევე უნდა დავასახელოთ კიდევ მეშველი ზმნები, რომლებიც ასევე გამოყენებული არის მესამე სერიის მწკრივებთან სწორად წარმოებისათვის. ახლა განვიხილოთ ზმნის ძირი. მრავალ შემთხვევაში ზმნის ფუძე იგივეა რაც ძირი. საზოგადოდ ერთთანხმოვნიანი ფუძეები ამავე დროს ძირები გახლავთ, ეგევე ითქმის უმეტესად ორთანხმოვნიანი ფუძეების შესახებაც. აპატეთ აქტეფისი არ ჭირდება არანაირად. გავაუქმოთ. მაგალითად ბუ თანხმოვანი, რომელიც ნაწარმოებია ბმა, ვაბამ, დავაბი, დავაბა ზმნებში, ეს ბუ ერთდროულად არის ზმნის ძირი და ფუძეც. აგრეთვე ავიღოთ ორ ბგერიანი ძირი, რომელიც ასევე ფუძეს გახავთ. მაგრამ ვიწყებ, დაიწყო, ფუძეს გახავთ და ძირიც არის. მაგრამ ვათბობ ზმნას თუ ავიღებთ, ნახავთ, რომ მისი ფუძე ერთხელში, მაგრამ ეს თუ ისტორიულად მიღებულია ტეფისაგან, ანუ განვატე და აი ამისი ფორმა ტფილისიც მოგეხსენებათ, ეს იყო სწორი ფორმა და ტფილისი, ეს ფონეტიკური მოვლენის ბრალია, რომ ტომ კვეთრი ბგერა გახდა ყო ბგერა და თავისთავად ცხადი არის, რომ კვეთრის მაგალითად ფშვენივერის წარმოთქვა რო გამოიწვია, ეს არის ფონეტიკური მოვლენის ბრალი. ასე რომ სიტყვის ძირი გახლავთ ტეფ, ხოლო თანამედროვე ქართული ფორმა ფუძე თბუს გვიჩვენებს. ანუ ტეფ იყო მისი პირვანდელი ფორმა და ზოგადად განმავლობაში შეიცვალა ფორმა. რაც შეეხება ზმნის ფუძეს, ზმნის ფუძე რომ ვიპოვოთ, ამისათვის საჭიროა ზმნას ჩამოაცილოთ ზმნები. და ფუძე ზოგადად ატარებს ზმნის ლექსიკურ მნიშვნელობას. ეს ნაწილი მყარია ზმნის ყოველგვარ პირიანსა თუ უპირო ფორმაში და წარმოდგენილია ერთი, ორი ან მეტი ფუძეებით. აი მაგა ქ, ღ, გ, ბ, ეს არის მაგა ქება, ღება, გება, ბმა. გვაქვს ორი ბგერიანი, მაგა წ, ყ, ც, ხ, სვ, ვ, შ, ვ და ასე შემდგომ. ვიწყებ, ვუშვებ და სხვანი. სამ ბგერიანი, მაგა წერ, ხედავ, ხურავ, თესავ და სხვანი და შესაბამისად არის ეს სამ ბგერიანი ფუძეები. და არის ოთხბგერიანი, როგორც არის ვიწყ, ყვარ, ვივიწყებ, მაგალითად, მიყვარს და სხვანი. ზმნის თემა. თემა ქვია ზმნის ბაზის ნაწილს, რომელიც დაყრდნობილია პირველი სერიის წკრივთა ფორმები, ან კიდევ ზოგიერთ შემთხვევაში მეორე სერიისა. ესე იგი, რომელიც მოიპოვება ის ნაწილები ზმნებს პირველ ან მეორე სერიის ყველა ფორმაში, ეწოდება თემა. თემა ფაქტობრივად ეს არის ჩონჩხი, რომელზედაც ასმულია ზმნის ფორმები ერთ რომელიმე სერიაში, მაგალითად პირველში ან მეორეში. პირველი და მეორე სერიის ფორმები ხშირად ერთმანეთისგან განსხვავდება, მაგალითად ვღება ზმნა არის პირველ სერიაში, ვღებე გახლავთ მეორე სერიაში. თუ დავაკვირდებით, ავ თემის ნიშანი იქნა დაკარგული მეორე სერიაში. ქართული ზმნების ნაწილს გააჩნია სხვადასხვა თემის ნიშანი, მაგალითად ი ნიშანი, შლი, ვთვლი და ასე შემდეგ. ავ თემის ნიშნები ვღებავ, ხატავ და სხვანი. ბოლოს ართიანი, ანუ ამ თემის ნიშანი ვსვამ, ვაბამ, ვდგამ და სხვა. თემის ნიშნიანი ვანათებ, ვაბარებ, ვაბედნიერებ. ემ ბოლოს ართიანი. თემა ერთმანეთს წარმოგიდგება ამ შემთხვევაში. ანუ თემა, ანუ ამ შემთხვევაში ფიზიკურ ძალადობაზეა ლაპარაკი და მიცემა არის რობესპინდასეს. შემდეგ გახლავთ ობ ბოლოს ართიანი, ვსპობ, ვთმობ, ვგრძნობ და სხვანი. ოფ არის მხოლოდ და მხოლოდ ყოფს ძირიან ზმნებში წარმოდგენილი, შევყოფ, გავყოფ და ასე შემდეგ. თემის ნიშნებთან დაკავშირებით უნდა გვახსოვდეს ის, რომ ავ და ამ თემის ნიშნები
მესამე სერიის პირველ თურმეობით და სწორია მაგალითად შემიღებავს და არა შემიღებს შემისვამს და არა შემისვიან ასე ზოგიერთ შემთხვევაში ხდება ავ და ამ თემის ნიშნების ჩანაცვლებები მაგალითად სწორია დავაბამ იმიტომ რომ ბმა არის საწესი და როდესაც მარცვალი მასზე ან ვაზე მთავრდება საწესისა ის შებრუნების დროს ხდება უკვე თემის ნიშანი სწორია დავაბამ შევასხამ ან სხმა არის ორი ამიტომაც და რადგანაც ღებვა სწორი ამიტომაც უნდა თქვა შევღებავ და არა შევღებამ ან ვღებამ ზოგჯერ ოლბ თემის ნიშნის ნაცვლად იყენებენ ოფ ნიშანს ოფ ნიშანი მხოლოდ ყოფ ძირიან ზმნებში გამოიყენება სწორია ვსპობ და არა ვსპობ დაუშვებელია ეფ თემის ნიშნის ნაცვლად ეფ დაბოლოების გამოყენება სწორია ვაცნობიერებ და არა ვაცნობიერებ შემდეგია ეგრეთ წოდებული ერთთემიანი და ორთემიანი ზმნების საკითხი. ერთთემიანი ზმნა, რომელიც პირველ და მეორე სერიის ფორმებში ერთსა და იმავე ბაზის გამოხატავს, მაგალითად ასეთი გახლავთ ვწერ ზმნა. ორთემიანი ზმნა, რომელსაც განსხვავებული ბაზისი გააჩნია პირველი სერიის 6 წკრივსა და მეორე სერიის 2 წკრივში. ასეთია მაგალითად ვღებავ და ვგრეხ. ფუძედრეკადის ზმნებია ასეთი კიდევ ქართულ ენაში, როდესაც ფუძის შიგნითკენ თავდაპირველად შეიძლება იყოს ე ხმოვანი წარმოდგენილი, რომელიც შენარჩუნებულია პირველი სერიის 6-ვე წკრივში და მეორე სერიაში გადასვლისთანავე, როგორც გადავიყვანთ ამ ზმნებს მეორე სერიაში, ეს ე ხმოვანი იქცევა იხმოვნად. აი მაგალითად გრეხ არის ახლანდელი დროის ზმნა, აწმყოს წკრივის, მაგრამ თუ კი გადავიყვანთ მას წყვეტილში, რავქენი, დავგრიხე, ეხმოვნის ნაცვლად წარმოდგა უკვე ვგრიხე და ამset ზმნებს, სადაც ეს ნაცვლად იგაჩნდება სერიიდან სერიაში გადაყვანის შემთხვევაში ეწოდება ფუძედრეკადის ზმნები. აქ არის ჩამოთვლილი ფუძედრეკადის ზმნები, რომელთა გადაკითხვა რა თქმა უნდა ამ წუთში შეგვიძლია და სამწუხაროდ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც არის შეცნომები და ხელოვნურად უმატებენ თემის ნიშნებს ასეთი ტიპის ფუძედრეკად ზმნებს. სწორი გახლავთ ბზეკს, ბნეც, ბრეც, გლეს, გლეჩ, გრეხს, დრექს, თხვებს, ზნექს, აი მაგას ნიქავს კი არა ახლა, არამედ ზნექს, ზელს და არა ზილავს და ხვანი, აი ეს ჩამონათვალი აქ საკმაოდ მრავალრიცხოვანია და მინდა რომ გითხრათ, როდესაც მეორე სერიაში ამ ზმნებს გადავიყვანთ, აუცილებლად ეხმოვანს იხმოვანი ჩაენაცვლება, მაგალითად წყლეც, წყლიტა, ხვრეც, ხვრიტა და სხვანი. აქ არის შემდეგი თავისებური ზმნები, თავისებურ ზმნებად არის აღიარებული პირნაკლი ზმნები, თოვს, წვიმს, ელავს და სხვანი. თუ დავაკვირდებით წვიმს ზმნაში მესამე სუბიექტური პირის ნიშანი სულ გამოყოფილია, მაგრამ ეს ზმნა პირს ვეღარ შეიწყობს. ოდესღაც კი არის წარმოდგენილი, იყო წარმოდგენილი სუბიექტური პირი, მაგრამ თანამედროვე ქართულმა ბუნების მოვლენების გამომხატველ ზმნებში დატოვა პირის ნიშანი, მაგრამ პირის ნიშნის შეწყობის უნარი აღარ აქვს. აი მაგალითად თუ ვინმეს გახსენდებათ ალუ და ქეთელაური, თოვლი თოვს პირდაპირ ვაჟა ასიამოს, ანუ მე-19 საუკუნის პერიოდში ჯერ ისევ იყო შემორჩენილი კიდევ ბუნებრივი მოვლენების ზმნებიდან დაკავშირებით სუბიექტური პირის გამოხატვა. თანამედროვე ქართულში ასეთ ზმნებს პირი უკვე დაკლებული აქვს და თავისთავად ცხადია თავისებურ ზმნად ითვლება პირნაკლის ზმნები. გვაქვს ჩვენ ქართულში რიცხვში მონაცვლე ზმნები, რომელსაც ასევე თავისებურ ზმნებად მოვიხმოთ და ვახსენებთ. ერთ ადამიანზე ვიტყვით, რომ ზის, მაგრამ რავაზე ვიტყვით ცხედან. ერთი რაღაც აბია, ხოლო ბევრი ასხია. თუ კი ავიღებთ კიდევ აი გდებას და ყრას, მაგალითად ქვა გდია და ქვები კი არ გდიან, არამედ ყრია და ასე შემდეგ. ასეთი ტიპის ზმნებს ეწოდება რიცხვში მონაცვლე ზმნები. ქართულში არსებობს კიდევ ეგრეთ წოდებული მწკრივში მონაცვლე ზმნები ან მწკრივნაკლი ზმნები. შრები ვიზავ ქენი გავს გახონდა გაიღო ეს გახლავთ წკრივში მონაცვლე ზმნები იმიტომ რომ ერთი და იმავე ძირითადა ფუძით ვერ ვახორციელებთ 11-ვე წკრივში ზმნების წარმოდგენას აი მაგალითად შრები ახლა მომავალში უკვე ვიზამ წარსულში ვქენი
Anu tu davakurdebit naxet ay shrebi vizam vkeni uqe es aris iseti forma rodesats erti mokmedebis gamokhatvisatvis samnairi zina ასე გახდა და გაიყო. აი მაგალითად ცეცს ანუ ცეცს წაგიდებულ კუნც კაცუნი გააქვს, კაცუნი გახონდა და კაცუნი გაიყო. აი ესე მოხდა მწკრივებში ზმნათა ფორმების ჩანაცვლება. წეგან აღნიშნეთ თუ გვაქვს უცეო ზმნები, ეს არის მაგალითად ვიცი უწის აქვს და ასე შემდეგ და კიდევ მესამე სერიის განსაკუთრებით პირველ თურნეობის ეთყობა ის რომ ქცევის გაგება არ აქვს და უქცეოსნებად იქცევა და გვაქვს ჩვენ კიდევ თავისებური ზმნებიდან ეგრეთ წოდებული სამპირიანი გარდაუვალი ზმნები მაგალითად შეეკითხა ეს გახლავთ სამპირიანი ზმნა მაგრამ მაინც გახლავთ გარდაუვალი ზმნის უღლილება ზმნის ფორმის ცვლილებას პირის რიცხვის დროის კილოს და ასპექტის გრამატიკული კატეგორიების მიხედვით ეწოდება უღლილება ანუ ჩვენ როდესაც 11-ვე მწკრივის მიხედვით ზმნას ცვლით პირის რიცხვის დროის კილოსა და ასპექტის მიხედვით ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს არის ფაქტობრივად ზმნის უღლება ანუ იმ 11-ვე მწკრივის მიხედვით ზუსტად ამ კატეგორიებით ანუ ამ გრამატიკული ფორმებით იცვლის ზმნა ფორმას. ზმნათა მართვწერა. თუ საწყისი ვა მარცვალზე ბოლოვდება, ზმნის საწყისი ფორმა ბოლოვდება ვა მარცვალზე, ზმნას თემის ნიშნად ავ ექნება, მაგრამ ღება ღება. თუ მა მარცვალზე ბოლოვდება საწყისის ფორმა, ამ შემთხვევაში მა მარცვალი შებრუნდება და ამ თემის ნიშნად გადაიქცევა. ავ და ამ თემის ნიშანის ზმნებს გადაყვება პირველ თურმეობიში, მაგალითად სწორი ფორმა დაუმალავს, დაუბარავს, დაურტყამს, დაბიხატავს, დამინახავს, დამირეკავს, დამიბავს, ჩამიცვამს და არა დამიხატია, დაუბარია, დაურტყია, დამიხატია, დამინახია, დამირეკია არა. აუცილებლად ავ და ამ თემის ნიშნები უნდა გადაყვეს მესამე სერიის პირველ თურმეობაში. ო თემის ნიშნად ვიყენებთ ეგრეთ წოდებულ ერთ თემიას მის როგორც არის კვეც, ხეც, კვეცელს და სხვა. ასევე უნდა დავიმახსოვროთ რომ ხმოვან მონაცემებს მეცსაც როგორც არის next, bdets, bdets და შემდეგ არის საჭიროება არავითარი თემის ნიშნების გამოყენება და ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ვ ბგერა გაჩნდეს ზმნის ფორმებში სრულად მოულოდნელად. ვ ჩნდება ა და ე ბოლოხმონიანი სახელებისაგან ნაწარმოებს ზმნების ყველა წრეში გარდა მეორე კავშირებისა. მაგალითად ქვა აქვავებს. რადგანაც ქვა არის ეს სიტყვა ამ ქვისაგან არის ეს წარმოქმნილი მოსალოდნელი აღარ უნდა იყოს შემდეგი ვ წარმოშობა, მაგრამ მაინც ხდება მისი გაჩენა. აი მაგ ქვა აქვავებს ჯილდო აჯილდოვებს და სხვანი და სხვანი. ზოგადად ქართულ ენაში ვ თანხმოვანი საკმაოდ სუსტ თანხმოვნად არის აღიარებული მიუხედავად იმისა რომ ის მშღერი ბგერა არის და ამიტომაც ვ თანხმოვანი ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება სრულად მოულოდნელად გაჩნდეს სიტყვაში როგორც აი ამ შემთხვევაში გვაქვს მაგრამ აქვავებს მერძედე ბარდა ზოგიერთ შემთხვევაში კი ვ თანხმოვანი სადაც მოსალოდნელია ამ შემთხვევაში შეიძლება დაიკარგოს მაგალითად სიტყვა ნავი აი ესე აშკარაა რომ ვ ბგერა ისმის ამ სიტყვაში მაგრამ სანა ვოსნო არა გვაქვს ვ სანა ოსნო ანუ ვ თანხმოვანი ამ შემთხვევაში დაიკარგა ობოლოხონიანის სახელებისგან ნაწარმოების ზმნები კი მხოლოდ წარსულ დროში კითხვაზე რა ქნა გამოავლენენ ვოს აი მაგალითად წეგანაც ვთქვით ჯილდოვდება აჯილდოვებს აი ესეთი ფორმა. უ ბოლოხონიან სახელებისგან ნაწარმოების ზმნებში არსად არ ჩნდება ვ, არ შეიძლება მისი გამოჩენა. ასევე პირველ სუბიექტურ პირში ორი ვ იწერება თუ ზმნის ფუძე ვ თანხმოვნით იწყება. ვარდებით, ვარაუდობთ და ასე შემდეგ. ვ ბგერა აუცილებლად უნდა შენარჩუნდეს უხმოვნით დაწყებულ ზმნის ფუძეებთან, ვურეკავთ, ვუთხარი, ვუთვლი და სხვა. სამწუხაროდ ამ ბგერის ვინის წარმოთქმა სუბიექტური პირის ნიშნისა უხმოვნით დაწყებულ ზმნის ფუძეებთან ძნელი სათქმელია მაგრამ მაინც ვიყენებთ მას და წერის დროს მაინც უნდა გამოვხატოთ შეიძლება ზეპირმეტყველებისას გამოგჩეს სირთულის გამო მაგრამ წერის დროს ის აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ორი მო იწერება მაშინ თუ ერთი ფუძისეულია მეორე კი პირველი ობიექტური პირის ნიშანი მაგალითად მმალავს მმართებს ასევე ორი გვ ერთად მოიყრეს თავს თუ პირველი ობიექტური პირში ორი გვ მოუდის და გვუთია დაწყებული ზმნის ფორმა მაგრამ მოგგვარა დაგგვიანებია გვგვრის და სხვანი
თუ ზმის ფუძე გუთი იწება და მხოლობით რიცხვის მეორე ობიექტურ პირში გადაიყვანს მას, ორი გუ მოიყრეს ერთად თავს, მაგრამ გუდავს, გგლეჩს, გგონია, გგზავნის და ასე შემდეგ. თუ ზმის ძირი ახმონით იწება და ფორმა ნაწარმოები ა თავსართით გა ან და ზმის წინების დართვისას, ფორმაში სამი ა მოიყრეს ერთად თავს, მაგრამ გაათმაგებს, გაანალიზებს, გაავებს და ასე შემდეგ. Თუ ზმის ძირი ეხმოვნით იწყება და ფორმა ნაწარმოები ე თავსართით, ორი ე იყრის ერთად თავს, ხოლო თუ შე ზმის წინ დაევითოთ, ზოგ ფორმაში სამი ეც მოიყრის ერთად თავს, მაგალითად შეეხება, გაერთიანებინა, შეერთებინა და სხვანი. Თუ ზმის ძირი დ თანხმოაზე მთავრდება, დონიანო ვნებითებში ერთად ორი დუ მოიყრის თავს, მაგალითად შედედდა, ადიდდა, დაბინდდა და სხვანი. Huda su tavsartebis dakavşireba huda su prefikserdan dakavşirebuli martlceris tsesebi. Mesame irib obyektur nishani khu khteba bu pu po g ko ko qo tanxmonebis tsin, kholo su khteba d t t z c c j c c o tanxmonebis tsin. Ano hubgera 7-tan aris, 7 bgeri daqebultan sheidzleba iqos tsarmodgenili, kholo s tavsarti aris tsarmodgenili 9 tankhmovnit daqebuli zmnis putsesan. Tu zmnas erti pirotsrat subyekturi, amito h ans nishani zmnashi tsughs zrunavs dums da ara kris, tsughs h kris zrunavs da zdums. Shenishna s tavsarti unda darchis zmnashi, romelis is putsesan a shekhurtsebuli, magalitsa gastana, gastsia ასწია, მოსწია და სხვა. თუ ზმნა ორბელია, ფანელა შეიძლება. ა ძალიან ხარო. ძალიან ხარო ლაპარაკო. კარგია რო თემასე. ნაპატით. ეს გურული სისხლის ბრალია, სხვა წესს სწრაფი როა. კარგი. ოდის გიქცი, მაგრამ ხო, ნუ. არა, არა, მე თვითონ ვიცი ბოდი. ეს ცირი ობიექტური პირის ნიშნებზე იყავით ახლა და საუბრობთ და ძალიან მაინტერესებს ჰ და სს პრეფიქსი და აფიქსის დართვა კონკრეტულ ზმნებთან. კი ბატონო, გეტყვით, აი ამას ზუსტად დაზუსტებით ახლა. ეს უნდა დავიმახსოვროთ ზეპირად. არა, იცით რა არის, დაზეპირება ამის საჭირო არ არის, ძალიან მარტივი ხერხი არსებობს ამისა. თუ მესამე ირიბ ობიექტური პირი აქვს ზმნას, მაშინ შეიძლება იყოს ჰ ან სს თავსართები. თუ პირდაპირი ობიექტია მესამე, მას ნიშანი არასოდეს არ ქონდა. ანუ მესამე ირიბ ობიექტური პირის ნიშანი შეიძლება იყოს ჰ, სს და ზოგიერთ შემთხვევაში არც ერთი. მაგრამ პირდაპირ ობიექტურ პირს ნიშნად არასოდეს არ გააჩნდა არც და ყოველთვის უნიშნო იყო. ანუ მესამე პირდაპირ ობიექტური პირი ისტორიულად უნიშნოა, ხოლო ირიბ ობიექტური პირი ან იყო ხ თავსართი წარმოდგენილი და არის ახლაც, ან სს თავსართი და ზოგიერთ შემთხვევაში დაკარგულია. ხ თავსართი ხდება 7 თანხმოვნით დაწყებულ ფუძეებთან. ეს არის ბ ფ პ კ და ყოფ თანხმოვნები. ხოლო რაც შეეხება სს, მგონი ისევ ჩქარავ ლაპარაკობ, ხო? ეს გახლავთ. დ თ ტ ძ ც წ ჯ ჩ ჭ. ვისაც გაქვთ კოლეგებო და მსმენელებო, ძვირფასო მსმენელებო, ფონეტიკაში გადახედილი ზოგადად ეგრეთ წოდებული თანხმოვნების ჯგუფები, რომელსაც ჩვენ ვეძახით სამეულებს, წვილეულებს და ცალეულებს, აი ამ შემთხვევაში ეს საკითხი აღარ გაგიჭირდებათ. ანუ ქართულში არის 5 სამეული მოგეხსენებათ, გვაქვს წვილეული და გვაქვს კიდე ცალეულები, ხო? ზს მაგათა და ჟშ არის წვილები, დანარჩენი ბ ფ პ გ ქ კ დ თ ტ წ დ თ ტ ძ ც წ ჯ ჩ ჭ. ეს არის 5 სამეული. აქედან პირველი აუცილებლად არის მშღერი, მეორე ადგილზე აუცილებლად არის ყრუმ შვინვერი და მესამე ადგილზე სამეულში აუცილებლად არის მოქცეული ყრუმ კვეთრი. აი დააკვირდით ამ სამასოს მოვნიშნავ ახლა. ბუბგერა არის მშღერი, ფუ არის ყრუ და თან შვინვერი, ფუ არის აუცილებლად მკვეთრი, ყრუმ კვეთრი. ასევე გახლავთ ეს შემდეგი სამეული: გ, ქ და კ. ასევე გახლავთ დ, თ, ტ, ძ, ც, წ, ჯ, ჩ, ჭ. რაც შეეხება ყობგერას, ეს არის ცალეული, მას წვილი არ გააჩნია და არც სამეულში ორი მოზიარე. რაც შეეხება წვილეულები არის ზ, სს და ჟ, შ. აი ესეთი წვილები გავაჩნია. და მოკლედ ეს მესამე ირიბ ობიექტური პირის ნიშანი ხ, აი ესა, ხდება ამათთან, აი რაც მოვნიშნე. ხოლო სს ხდება აი ამ
თანხმოვნები დაწყებულთან და ამ 16 თანხმოვნის იქით. Ანუ ეს ხო 7 აქეთ დააკვირდით კოლეგებო, 7 აქეთკენ არის 9, გამოვიდა 16 და ჩვენ ხო 28 თანხმოვანი გვაქვს ქართულში. ესე იგი 12 თანხმოვანი რაც აქვს და პლუს კიდე ხმოვნი დაწყებული ფუძეები რომელიც არის, იქ ხ და სო არ შეგხვდებათ ირიბი ობიექტური პირის ნიშნა. ეს მინდო და მეთქვა და წეღან რომ აი მაპატეთ ეს ჯორის წიხლებივით რომ მივაყარე კიდევ ერთხელ გიხდით ბოდიშ და კარგი იქნა ჩვენო მსმენელმა რომ შემისწორა და მითხრა რომ ალბათ ცოტა დაარტყი ხა მოხრჩთორე ეგრე ძალიან სწრაფად ლაპარაკობა. კარგი, თანამედროვე ქართული სალიტერატურო ენის ნორმების მიხედვით პირდაპირ ობიექტურ პირის ნიშანი არ ესაჭიროება. თქვა მან ის, დატოვა მან ის, გადაწყვიტა მან ის და არა თქვა, დასტოვა, გადასწყვიტა და ასე შემდეგ. აქვე მოდი დავამატოთ ის რომ სს თავსართის ზოგიერთ ზმნასთან არის შეხორცებული. მაგალითად მისწია, მისწევს, ასწია, ასწევს, გამოსცა, გამოსცემს, გასცა, გასცემს და სხვა. აქვე დავამატებ ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს კიდევ რომელიც ძირითადად აღდგომის პერიოდში არის ხოლმე პოპულარული და ძალიან თავპირის პრევა გვაქონა სოციალურ სივრცეში და ვიყოფით ორ ნაწილებად აღსდგისტები და აღდგისტები. მოდი აქვე მივაწერ ახლა და გამოჩნდება მე მგონი თქვენს დესკტოპებსაც ახლა ესე ნახეთ. აღდგომა ხო არის საწყისი ფორმა რა. ამიტომაც აღდგა უნდა იყოს და არა აღსდგა. მაშინ რა გქონდეს აღსდგომა ხო? ერთი ესა გვაქვს აღდგომა, არა გვაქვს ბატონო და თავისთავად ცხადია რომ ამ ფორმის მიხედვითაც აღდგომა აღდგა არის სწორი. გარდა ამისა ნახეთ აღდგა ის არის მესამე სუბიექტური პირის ნაცვალსახელი და ის ზმნაში არის ა ბოლოს ართით გამოხატული. აღდგა ერთპირიანი ზმნაა და მას აღარ ჭირდება აღარავითარ სხვა ნიშნის მაგალითად სუს დამატება. ამიტომაც ძალიან განიხარდება თუ ჩემი მსმენელები არასოდეს გამოიყენეთ ქრისტე აღსდგას ამ გამოთქმას. ზოგადად ამბობენ რომ აი ქრისტე ერთადერთია და ამიტომ დაიწყეს და ესე შემდეგ ქრისტეს ნამდვილად არის საჭიროება 100-ი პატივისცემა 120 მომატებ თუ არა. ზოგადად ეს ყველაფერი ზოგადად აი სანის გამოჩენა სანი როდესაც თავსართის ერთად არის ეს ანტონ კათალიკოსთან ანტონ კათალიკოსის შემოქმედებასთან არის დაკავშირებული და ძველ ქართულ ფორმებში საერთოდ არსად არ წერია ქრისტეს და ყველგან აღწერია იმიტომ რომ ეს სანის აღნიშნა ზედმეტია სრულიად. ირიბი ობიექტი ყველა დროსა და მწკრივში მიცემით ბრუნვაშია. და ეს იგი ის არის ბრუნვა უცვლელი. ირიბი ობიექტური პირის ნიშანი ზმნაში უნდა იყოს აუცილებლად წარმოდგენილი იმ კონკრეტულ შემთხვევაში, რასაც ჩვენ წეღან ვასახელებთ. მაგალითად, შეგებებია ის მას, დახკარგვია ის მას, მოხპარვია ის მას, ჰგავს, გონია, ჰყავს ყოლიას სულს ამს და გასჩერები. აი მაგალითად გავს კი არის მის. ბატონო როლანდი არა, ან გონია კი არა, არამედ ჰგავს და ძალიან აუცილებელია, იმიტომ რომ ირიბ ობიექტური პირის ნიშანია ეს. ხო, ამ შემთხვევაში და გ იქნება. არის მის, კარგად არის მის. დიახ, ისმენთ. კარგი, იმედია გაიგონებთ. ხმა. ბატონო ნატალია, ახლა თუ ისმის. თუ შეიძლება მიკროფონები გამორთეთ გადაფარვა მიდის ხმების ერთმანეთს. ამარ გამოურთოთ, მაგრამ კითხვებს რო სვამენ პარალელურად, ცოტა ამიტომ არ მინდოდა გამომერთო კოლეგები. მე ეს კი ბოლოს დავიწყოთ კითხვები მაპატიეთ ხალხო. ბოლოში დავსვათ შეკითხვები, კარგი? კარგით. კარგი, გავაგრძელოთ ახლა. ისე მალე დავასრულებთ, აღარ დარჩა ბევრი. და მოკლედ ერთ სიტყვით ავიღოთ ახლა კიდევ შენიშვნის სახით ასეთი რამ გვიწერიათ ხა სხვა თანხმოვნები როგორც არ ღო ხო ზ ს ჟ შ და ხმოვნებით როცა ეწება ზმნის ფორმები ამ შემთხვევაში ირიბ ობიექტური პირის ნიშნები არ დაერთვება მაგალითად ღალატობს და არა ჰ ღალატობს არ გვჭირდება ნებავს და არა ჰ ნებავს მართებს და არა ჰ მართებს ცივა და ცხელა ზმნები ამიც აღნიშნავს, მაგრამ თუ ადამიანს აქვს შეგზება სიცივის ან სიცხის, ზმნას ჭირდება პირის ნიშანი. მას ცივა, მას ცხელა. ამავე ნიშნით გამოიმიჯნება ზმნათა შემდეგი წვლილები.
სამპირიანს მეს ყოველთვის უნდა ხვანსელ პრეფიქსი, იმიტომ რომ ერთი პირი ყოველთვის ილიბ ობიექტურია. დახპირდა ის მას, წერს ის მას, სთხოვს ის მას, შევწირავ, შესწირავ შენ მას, შესშილა მან მას ის. ზოგჯერ მესამე სუბიექტური პირის მრავლობითი რიცხვის ნიშნის დასვლად შეცდომით გამოიყენებენ n დაბლოებას. დაიმალენ, დაესწრენ, არასწორი ფორმა. სწორია დაემალნენ, ეწვივნენ, დაესწრენ და სხვა. შუალობითი კონტაქტის ფორმათა მართლწერა ასეთი საკითხი მოდის შემდეგი. შუალობით კონტაქტს აწარმოებს ინ ან ევინ ბოლოსართი. ხშირია შემთხვევა, როცა პირველი თურმეობითის ფორმით შუალობითი კონტაქტის სწარად განმოცემა ხდება. სწორია დააწერინა და არა დააწერია. აკვლევინებს და არა აკვლეინებს. ასევე არის ხოლმე მცდარი შეხედულება ევ ელენსთან შუალობითი კონტაქტის მაწარმოებლების გამოყოფაზე. მაგალითად, ვანგრევ ზმნაში ევ არ არის კონტაქტის მაწარმოებელი ნაწილი. ის არის ფუძის ნაწილი და ამიტომ ვანგრევინებ ზმნაში შუალობითი კონტაქტის მაწარმოები გახლავთ ინ ბოლოსართი და არა ევინ. შემდეგი გახლავთ სახელზმნები, რომელსაც ორ ნაწილად ყოფთ. ეს არის საწყისი, ანუ მასდარი და მიმღეობანი. საწყისი არის სახელი, მაგრამ გააჩნია ზმნის ფორმები. მაგალითად, როგორც არის ასპექტი, გაკეთება, კეთება. კეთება არის საწყისი, რომელიც უსრული ასპექტისაა, გაკეთება სრული ასპექტის არის. ზოგიერთ შემთხვევაში გააჩნია კონტაქტი. კეთება უშუალო კონტაქტისაა, კეთებინება შუალობითია. დაერთოს ზმნისწინებს აქვს თემის ნიშანი, მაგალითად კეთება, მუშაობა, ღებვა, სმა. ამ ბოლო ორ შემთხვევაში, ღებვასა და სმაში, ვა და მა ბოლოსართები უნდა შებრუნდეს და მასში არის, რა თქმა უნდა, თემის ნიშნები. ასე ზოგ საწყისში წარმოდგენილია პირიანი ზმნებისთვის დამახასიათებელი ევ და ენ ელემენტები, ანუ შემადგენელი ნაწილები: ნგრევა, დანგრევა, დგენა, დადგენა და სხვა. რაც შეეხება მიმღეობას, გამოხატავს ზმნურ ნიშნებს და ასევე სახელების ნიშნებსაც. შეიძლება იყოს როგორც არის მწერალი, მხატვარი და ზოგიერთ შემთხვევაში კიდევ ზეცართავი სახელის ფუნქციით არის წარმოდგენილი: დაღლილი, გასაკეთებელი, გაუკეთებელი და სხვა. მიმღეობა, ისე როგორც საწყისი, არის ბუნებადი სიტყვა. მიმღეობას გააჩნია ასპექტი, ზმნისწინიანი და უზმნისწინო ფორმები. მაგალითად, დამხატავი სრული ასპექტისაა, მხატვარი უსრულის. გააჩნია დროის გაგებაც. დახატული არის წარსული დროის, დასახატავი არის მომავალი დროისა. მიმღეობას გააჩნია გვარიც. დამხატველი მოქმედებითი გვარისაა, ზოგადად მოქმედებითი გვარის მასალებია: მუ, ელ, მა, ელ, თავსართ, ბოლოსართი. გვაქვს ვნებითი გვარის ძალიან ბევრი მიმღეობა, მაგალითად დახატული, მისი მაწარმოებლები შეიძლება იყოს, ანუ ვნებითი გვარის მიმღეობის ილ, ულ ბოლოსართები, სადანა თავსართები ან საელ თავსართ ბოლოსართები. თუ უთავსართი დაურთეთ ვნებითი გვარის მიმღეობებს, ვიღებთ უარყოფითი მნიშვნელობის მიმღეობებს, მაგალითად დაუხატავი და დასახატავი და დახატული. აი, უ სადაც გამოჩნდა ამ შემთხვევაში არის უარყოფითი მნიშვნელობა. რაც შეეხება საშუალი გვარის მიმღეობებს, აქ არის მაწარმოებლები მუთავსართი, ასე მუ არ, მუ ალთავსართ ბოლოსართები, როგორც არის მაგალითად მხატვარი, წერალი და სხვანი, ეგეც მიმღეობაა. ოღონდაც საწყისები და მიმღეობები მეტყველების ნაწილების თვალსაზრისით გაერთიანებულია ან არსებით სახელებში, კერძოდ ეს გახლავთ მოქმედების აღმნიშვნელი არსებითი სახელები და მას მოუდეს კითხვა რა, ხოლო მიმღეობებს ზოგიერთ შემთხვევაში მოუდეს ვინ კითხვა, როგორც არის მაგალითად მხატვარი, წერალი და სხვანი. ზოგიერთ შემთხვევაში მოუდეს კითხვა როგორი, მაგალითად დასახატავი, დაუხატავი, დახატული და სხვა. ეს იყო ჩემოკარგებო ის ძირითადი მასალა, რომელიც თქვენ საკითხებად გაქვთ ჩამოწერილი ნაეკის მიერ ზმნასთან მიმართებაში. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ამ ყველაფერს აუცილებლად აგიტვირთავთ და მე ყურადღება მინდა გაგამახვილებინოთ მაინც და მაინც ზმნის მწკრივებთან დაკავშირებით. აი, მაგალითად, თუ კი დავაკვირდებით პირველი მწკრივი, რომელსაც აწმო ქვია, მას არასოდეს არ დაერთვის ზმნის წინები, აუცილებლად არის უსრული ასპექტის და აუცილებლად არის ახლანდელი დროისა. რაც შეეხება თქვათ ყოფათში, ყოფათში აუცილებლად ხედავთ, რომ დაერთვის ზმნის წინი
და მომავალი დროისა გახლავს. ასევე აუცილებლად გახლავს სრულ ასპექტიანი. ეს ყველაფერი აი აქ ჩამონათვალში გვიწერია და ამიტომაც ამ ყველაფრის გადაკითხვა გულდაგულ მოგიწევთ. Თუ რაიმე შეკითხვა გექნებათ, არა მარტო ზუნასთან დაკავშირებით, არამედ ენისა და ლიტერატურის საკითხებთან მიმართებაში, ჩემი აკაუნტი Facebook-ზე ბევრმა თქვენგან მაიცის, ძალიან აქტიური ვარ ქალბატონი ნატალიასთან მსიეს მიერ დაარსებულ მოტივირებულ პედაგოგთა კლუბში და შეგიძლიათ ჩვეულებრივ ყოველგვარი მორიდების გარეშე მომწეროთ და 24 საათში აუცილებლად მიიღებთ პასუხს. ან წერილობით, ან დაგირეკავთ, ან voice გამოგიგზავნით და მინდა გისურვოთ წარმატებები, როდესაც ახალთ გამოცდაზე, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ბედნიერი კარგხელფასიანი პედაგოგები გვეყოლება საქართველოში, მით უფრო უკეთეს იქნება ჩვენი ცხოვრება. გისურვებთ წარმატებებს და აუცილებლად გითანაგრძნობთ და გულშემატკივრობთ ამ გამოცდებს. ახლა კი კითხვების დროა და დავიწყოთ რეაქცია. იწუთით. დიდი მადლობა. ქალბატონი თამარი იწევს ხელს. გისმენთ ქალბატონო თამარ? Çartet mikrofonu. Çöğeniz tomarı kalbatonu tamarı. Kalbatonu tamarı. Mikrofonu verdi. Diyek, tomri statüsü de aşağı olsun. Diyek, mümkünü. İknep moiz erot, tuhmar ismist kweni. Kalbatonu tamar, tükeni mikrofonu yar arı, çartulu da amitom, gürçen yer o moiz erot da gibas uçup ta uçsile bat. Ძალიან ბევრი ინფორმაცია მოგივიდა ერთბაშად ახლა ჩემგან მაპატიეთ კოლეგებო, იმიტომ რომ ზოგადად ზმნა ფაქტობრივად არის ქართული ენის გრამატიკის გადამწყვეტი ნაწილი. ეს არის მორფოლოგიაში ხერხემალი და თავისთავად რაც მორფოლოგიაში ხერხემალია, ის უკვე სინტაქსში ცესეთი მნიშვნელოვან სირთულეებს წარმოადგენს და ამიტომაც რადგანაც დრო ძალიან შეზღუდული, ამიტომაც ვეღარ გავყავით თქვა ზმნები რაღაც ნაწილებად, აი ზმის საკითხები, თორე აი ცალკე ზმის წკრივები და სერიები გავგვეხილა და დანარჩენი კატეგორიები, ანუ ფორმები ცალკე, ბევრად უფრო უკეთესი იქნებოდა რა თქმა უნდა. მაგრამ ამ დოკუმენტს გიტოვებ, ეს არის სრულიად მორგებული საგამოცდო საკითხები. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. ისეთი კარგად აღიხსენი, რომ მედიცინაში მადლობა შეჩერდა შეკითხვები. ქალბატონი ნათია ტიკალეიშვილი გწერს, თუ აიხმაურება ახლა. კი, ერთი წუთით ახლავე თუ აიტვირთება ეს მასალა ფაილებში, თავდაპირველად როცა დავიწყეთ შეხვედრა, ბატონმა როლანდმა აღნიშნა, რომ ყველა მასალა ატვირთული იქნება ჩვენი ჯგუფში, ასე რომ ვთქვათ. შეგეძლებათ ნახა. ხოაზე იყო ბატონო როლანდ. კი, რა თქმა უნდა, ბევრჯერ აღნიშნა. ეგა რაჯანდაბად მინდა ეს მარტო ჩემს რო შევაგრო. ხო, ეს არ არის ჩემი, ანუ გრამატიკა არ არსებობს რონან ხოჯანაშვილის. მაგაზე მუშაობდნენ თავის დროზე ძალიან ბევრი სერიოზული ენათმეცნიერი და მათი ნაზრევია გადმოტანილი უბრალოდ აქ. ასე რომ ყოველგვარი მოკრძალების რევერანსების გარეშე შეგიძლიათ წაიღოთ ნებისმიერ ჩემერ შექმნილი პროდუქტი, რომელიც იქნება მოტივირებულებში თუ სადაც იქნება. არა ის რომ გინდა ახსენეთ რომ ჩემი გაკეთებულია და შედგენილია, გინდა ცნო ახსენეთ. არანაირი გართულება მაგაზე არ მაქვს. კი ბატონო. გისმენთ, გისმენთ. ჩემი ხმა ჩავრთე რაღაცაზე არასწორად ქონდა დაჭერილი. ისმის ახლა? კი, ისმის თამა. მოგესალმებით ქალბატონო ნათია და მოგესალმებით ბატონო როლანდი. ერთი შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება რომ განვიხილოთ ეს პატარა ადგილი. აი ეს გამონაკლისი როცა არის მესამე ის სამპირიან ზმნაში. დიახ. შეიძლება მაგალითი სახე თქვათ, აი თქვენ როგორც გქვით, შეკითხა, შეედავა, მოუყვა და როგორც გავიგე კიდე ახლობელმა მდღე შეევედრა, შეეხვეცა. აი ესეც შეიძლებაო და ბატონო, ეს არის სამპირიანი ზმნები, რომელიც არის გარდაუვალი. როგორც წესი, ყველა სამპირიანი ზმნა ასია ჩათვლის ზოგადად არის გარდაუვალი, იმიტომ რომ სამი პირიდან პირველი აუცილებლად პირველ ადგილზე რომელიც არის სუბიექტური პირი, მეორე ადგილზე იწერება იგივე ობიექტი, მესამე ადგილზე არის პირდაპირ ობიექტი, მაგრამ ეს არის ისეთი გამონაკლისი შემთხვევები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ. ძალიან ცოტა აბევრი არ არის, როცა სუბიექტურ პირს მოსდევს ორი იგივე ობიექტი. პირდაპირ არ გააჩნია საერთოდ ამათ.
აი, თქვენი კონკრეტული შეკითხვა თუ ამას შეეხებოდა, ეს არის თქვენი პასუხი. ანუ ანომალიური ზმნებია ესენი, არემორჩილება ზოგადად იმ საზოგადო წესებს, იშვიათი გამონაკლისი. ჩვენ ხოვართ ახლა მასშტაბებლები ზოგიერთი არ ვემორჩილებით ხოლმე კანონებს. მოტივირებულებს სული ვამბობთ რომ ნუ დავლანცხავთ ხალხს ერთხელ, ნუ დავუთვით კრედიტებს, მაგრამ მაინც ვერ მომშალეთ ეგა. აი ესე არის ზმნები. ზმნები უფრო მეტად მორჩილები არიან, ცოტა არის ეგეთი. მასშტაბებლები უფრო ისა ვართ, რა ქვია, დაუმორჩილებლები და არაორდინალურები ხშირ შემთხვევაში. ძალიან ცოტა ასეთი ზმნები და ეს სამპირიანი ზმნები ზოგადად, აი ესეთი განმარტება, ერთპირიანი ზმნები არის გარდაუვალი, რადგან პირდაპირ ობიექტი არ გააჩნია. ორპირიანების ზოგი გარდამავალია, ზოგი გარდაუვალი და სამპირიანებზე ვამბობთ რომ გარდამავალია, მაგრამ ეს არის რამდენიმე დეფექტორი, რომლებთაც მიუხედავად იმისა რომ სამპირიებს არ გააჩნია მაინც პირდაპირ ობიექტი. მე-6 კლასის წიგნში გადიან ამ პროგრამას ჩანიძის დამატებითი წიგნიც არის შეტანილი ჩვენ სკოლაში და იქ ყველა ბავშვმა იცის რომ გარდა და მავალია ყოველთვის სამპირიანზე და ეს გამონაკლისი არ არის შეტანილი როგორც ასეთი საგანში. იცით რა, ეს მასშტაბლები არ ახსენებენ. არ ახსენებენ უბრალოდ. არ იცით რა, მე-6 კლასელ ბავშვთან მაინც არ უნდა ვახსენოთ. საკმაოდ რთულია ხა აუხსენი ამდენაირი, ესა რა ქვია, დეფექტური და რაღაცა და ეგ შეიძლება მეორე ან მესამე საფეხბურთოზე ვესაუბროთ ბავშვებს. ჩვენ ხო ზოგადად ზმნას არ ვეშვებით, ვიდრე სკოლაში ვართ. ან მორფოლოგიურად ზმნას ვეძახით და ან სინტაქსურად შემასმენელს. და ამიტომაც დავზოგოთ ხოლმე მე-6 კლასელები და ნუ ამ დეფექტურებზე ნუ ელაპარაკებით მაინც და მაინც. მათთვის პატარებსაც მოკლედ დიალოგად გამოჩიკეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ალბატონ ქეთევანს აინტერესებს სადაიტვირთება მასალაო. აი ჩვენს ეხლა სადაც ბრძანდებით მოტივირებულ პედაგოგთა ჯგუფში, Teams-ის ჯგუფში, აქვე არის ფაილები. ამ ფაილებში ბატონი როლანდის საქაღალდია შექმნილი, იქაც ატვირთავს და Facebook ჯგუფშიდაც ატვირთავს ბატონი როლანდი. მე მგონი აი Facebook-ზე, ქალბატონ ნატალია Facebook-ზე ატვირთავ, მე და თქვენ ატვირთეთ აქ. იქიდან გამოწერა მოწოდებული გაქვთ მასალა. ეს ხო იქ წამოვიღებ და ამის გარდა კიდევ მაქვს რაღაც მასალები ქართულენასა და ლიტერატურაში და რასაც კი შევხედავ რომ არ არის ატვირთული იქ ჩემი მიერ ვეცდები რომ დანარჩენებიც აგიტვირთოთ. აი ეს მასალა ახლა 16 გვერდი გამოვიდა, საკმაოდ ბევრია მოცულობით, მაგრამ რა ვქნათ, აბა ფაქტობრივად ქართული მორფოლოგიის 90% ზმნასთან არის კავშირში. აბა ნაწილაკი და შორისდებული რა არის? ხა იმ ნაწილაკს და შორისდებულს 15 წუთში გადაიკითხავს ნებისმიერი ადამიანი და ზმნები არის პრობლემა ზოგადად. არა მარტო თქვა პირველად რომ გადის გამოცდაზე ადამიანი, მე თვითონ ძალიან მერიდება ხოლმე და მეშინია ზმნებთან ურთიერთობის. იმიტომ რომ კაცი შინმა არის ის როგორი დეფექტურ ფორმას წამოიღებს და დაგიდებს სხვირწინ ეს ზმნა. 14 ფორმაა მაქსიმალური, რაც შეიძლება ზმნა მაწარმოოს, აქედან ნებისმიერი აწარმოოს 10 ან 12. 14-ს ვერ ახორციელებენ, ვერ წარმოადგენენ. ხო და აი მაგალითად ვიცი ზმნა ეს შევხედავთ და თითქოს და სათავის უქცევისა. ესე ვიცი ჩემთვის ხო? მაგრამ სინამდვილეში მას რადგანაც სასხვისო და საარისოს ქცევის წარმოების უნარი არ აქვს, ამიტომ ვიციზმნა ჩათვლილია უქცევო ზმნად. ანუ ეს დეფექტურია ისე როგორც ის სამპირიანის ზმნები, რომელსაც პირდაპირ ობიექტი არ გააჩნია. ამასობაში ნატალიამ კი ისწავლა ქართული, მე მგონი ინდეჯერ ბიზნეს მარტო ხოჯანაშვილის გაძლება თქვი თქვენ აქა და დანარჩენებს კიდე ჩემი მეგობრები ხო ცალკე კიდე ცალკე თემა კვირას არ უშვებთ ხელიდან რომ აქ არ დავიწყოთ საუბარი. ზოგადად ბატონო როლანდ ყოველთვის ვფრთხილობ, როცა რაღაც სტატუს უდებ, რომ არ გამეპაროს შეცდომები, თუმცა რა თქმა უნდა შეცდომები ექნება, როგორც არასპეციალის კი. არა, მე ზოგიერთ შეცდომებს მოგცემ. მეც ბევრი შეცდომა მომდის ასე. აი, როცა რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი პოსტი არის ან რაღაც ბლოგსაც ვაწარმოებ, სკოლის ბლოგსაც და ყოველთვის კოლეგებისთან ვამოწმებ ხომ არ მაქვს შეცდომა და რთულია ძალიან, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მასალა არის და მდიდარია ჩვენი ის ადამიანები. ხო, არა, ზოგადად აი ქართული ზმნა არის, ჩვენ რომელი ენებიც ვიცით ალბათ უმრავლესობა მაქვს ქართულის გარდა, მხოლოდ ქართული ენა არის პოლიპერსონალური, ანუ მრავალპირიანი. აი მაგალითად რუსულში არ არის ბატონო მრავალპირიანობა, ამიტომაც რუსული ზმნა ბევრად უფრო ადვილია.
აი ქართულში რომ 4 პირიც რომ გააჩნია ზმნა ზოგიერთ შემთხვევაში, აი 4-ჯერ მეტი სირთულე აქვს უკვე ხო მას თავისთავად ხატია და აი ზოგ ენაში მაგათად წკრივების რაოდენობა ბევრად ნაკლებია. ერთადერთი ენა რომელიც ძიე და ასწრებს ქართულს წკრივების რაოდენობით არის ინგლისური 18 წკრივია ჩვენ და 11. ხო და ახლა ზოგიერთ აი თუნდაც ენა ქართული ენა არ არის მარტივი ენა. რუსულში 6 ბლუნო აქვს, არსებით ახლა ჩვენ და 7-ია. გერმანულში 4-ია და ინგლისურში 2. აი უბრალოდ რო შევადაროთ, აშკარად ხედავთ რამხელა სხვაობაა, ხო? და ამდენი ფორმის წარმოების უნარი რომ აქვს ამ პატარა ერის დიდებულ ენას, თავისთავად ხადია ხარვეზები და შეცდომები ხშირია, მეც ბევრჯერ მომსვლია. მიუხედავად იმისა, რომ თავის დროზე და ახლაც ძალიან ბევრი გამოცემლობა მენდობა რომ ენა კარგად ვიცი და 200 მეტი წიგნის რედაქტორი ვარ, მათ შორის ვაჟაფშაველა, კინგი და რა ვიცი ესეთი ნაწარმოებები უნდათ ჩემთვის აი დადექი და დაარედაქტირე. ნამდვილად არ მექნება იმისი განცდა რომ როდესმე შეცნობა არ მომივა. ნამდვილად იქნება ამის ისა, მაგრამ აი გამოცდის დროს ძალიან უნდა ჩაუკირკიტეთ ამას, იმიტომ რომ ჩვენ ახლა გამადიდებელი შუშით გვიკვირდებიან გამოცდების დროს და თავისთავად ხადია მაღალი კომპეტენცია უნდა დავადასტურო. აქვე ქალბატონ ნატალია ბოდიშის მოხდეთ, კიდევ გავიმეორებ ერთ რამეს, რომ ეს მასალები, რასაც მე აქ წარმოვადგენ ხოლმე ვებინარების დროს, ვორდული ფორმატით აუცილებლად არის მოტივირებულ პედაგოგთა კლუბში Facebook-ზე ატვირთული. ახაც კი შემიძლია, მაგრამ ჯობია რომ ქალბატონმა ნატალიამ გააკეთოს ყველაფრის ოპერირება Teams-ში, იქ დამიდასტურებენ ხოლმე ამ პოსტებს და აი თვითება იქა და ამის გარდა კიდე რომელი მიხედავს უნდა თქვენ გაკეთებული რესურსის აღება. ამას საჭირო წაიღეთ ჩვეულებრივ საავტორო უფლებების დარღვევაზე არ ვილაპარაკებ. ღმერთ ვარ მოგახმაროთ თქვენს, თქვენს მოსწავლეებსაც, ეგ კი არა ძალიან მაგარი ახლა გამოიცემა თქვენ. ხო, არა, არითხო საერთოდ წავიღოთ თუ არა, ესე იგი სოციალურ სივრცეში თუ რაიმეს ატვირთო, ეს ნიშნავს რომ ის არის საჯარო და ყოველას მიუწვდება ხელი. ხა რევერანსების დრო აღარ არის, ძალიან აჩქარებულია წოფელი და მე ესე ჩქარო ლაპარაკო გურულებს გადაუსარ ლაპარაკეთ. დიდი ბერია მყავდა გურული და ამიტომაც ხანდახან ეს გენი მაღვიძებს და ვიცხებ ჩქარა ლაპარაკს. ხო და რატომღაც გვერდია რომ ისე მეტი მოასწრო ლაპარაკის დროს და მეტი მოიტანო თქვენამდე. არა და უკუ პედაგოგი გამოდის ანტიპედაგოგი. ხალბატონ ციალა იწეს ხელი ყვაწეული კი. ხალბატონო ციალა გისმენთ? მოგესალმებით, ბატონო როლანდი, ნატალია, ძალიან გვიან შემოგიერთ. დანარჩენებმა გამორთეთ ხმა თუ შეიძლება, იმიტომ რომ არისმის კოლეგის ხმა. მაინტერესებს თუ გეგმართ ახლო მომავალში შეხვედრას კიდევ და მაინტერესებს კიდევ წაკითხulis გააზრებაზე და ანალიტიკურ წერაზე ძალიან მიჭირს და მითითებები მჭირდება ამ საკითხთან დაკავშირებით და თუ გეგმას როდი ხალხთან ანალიტიკურ წერასთან დაკავშირებით ჩვენ უკვე ჩავატარეთ და შეგიძლიათ YouTube-ზე არხზე ნახოთ ეს თუ რაიმე კონკრეტული შეკითხვა გექნებათ მომწერეთ კიდაც Teams-ის საშუალებით, კიდაც Facebook-ის საშუალებით და აუცილებლად მოგეხმარებით თუ რაიმე იქნება. აი ეს თეორიული ნაწილი ჩვენ ანალიტიკურ წერასთან დაკავშირებით გვაქვს უკვე ერთი ჩავატარეთ უკვე ესეთი და YouTube-ზეა და YouTube-ზე YouTube-ი ახსენებს ეს ყველაფერი და მეორე შეკითხვა იყო რასთან დაკავშირებით ანალიტიკურის გარდა გეგმავთ შეხვედრას რასთან დაკავშირებით თუ ანალიტიკურ წერაზე გვაქვს უკვე გაკეთებული და შეგიძლიათ YouTube-ზე ნახოთ. დიდი მადლობა. მე მანჩესტერში ვიდე. გონი რაღაც სხვა კითხვაც ქონდა ქალბატონ ციალას. ა გააზრებასთან დაკავშირებით, აი ამაზე ვთქვი ქალბატონო ციალა თავიდან. აი ბოლო კვირაში, ანუ ვიდრე ჩაინიშნება 21-ში მგონი ქართულის გამოცდა, ხო? რაულში 21-ის. აბარებ და ამიტომ მიჭირს ხოლმე ძალიან წაკითხვის გაზრება. აი ვეცდები თუ ქალბატონი ნატალიას თუ ქალბატონ ნატალიას ექნება საშუალება რომ როდესმე კიდე ჩაგვინიშნოს ერთი შეხვედრა და ყოველდღიურად რო ეს ადამიანი სარეცხივით გამოუფინეთ ამ მასში Teams-ში ჩვენ გამო და ამავდროულად იცით რა არის აი გულწრფელად გეტყვით ახლა ქალბატონ ნატალიას ადგილზე რო ყოფილიყავი 100 ჯერ დავხურავდი ამ ჯგუფს
იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ ყველა საგანში უნდა ჩავატაროთ რაღაც ესეთი ვებინარები აგერ ხოჯანაშვილი მისი მეგობრები სამინისტრო ესაო ისაო ამხელა ფორუმი დავით ადამიანმა და Facebook-ზე კიდე ნერვების მოშლის მეც არაფერს არ უკეთებთ რა შეიძლება ხალხისა წაკითხულის გააზრებასთან დაკავშირებით და ტიპობრივი რამდენიმე ტიპობრივი ხო კარგი ძალიან კარგი რომ ესეთი გამძლეხართ კინაზე მაგრები რო ხართ დიდი მადლობა ამის გამო არ დავიღლები თქვენი მადლობის გადახდით ზოგადად ჯგუფის ადმინების ალბათ მცელას კი ვეტყვი ესეთ რამეს ვეცდები ერთი დღე რაღაც 2 საათი გამოყო ესეთი ქართული ლიტერატურის პედაგოგებისთვის პერსონალურად რომ წაკითხული გაზებასთან დაკავშირებით კი არა ყველა ის ტიპობრივი ტესტები რაც იქნება გამოვიდანო რამდენიმე მაგალითი აღმოაჩინოთ ის ხარვები და ანუ გაგატალია თუ ჩაგვინიშნავ კი ბატონო კი უღრმესი მადლობა ბატონო როლანდ რა უღრმესი მადლობა ძალიან ბევრს მერცმა გადაგიხადოთ ქალბატონო ნატალია და როლანდ ისეთ საქმე საკეთებს თუ ღმერთი გადაგეხდის სამაგერი დაიხარეთ წარმატებები მასშტაბლების სახელით მადლობას გიხდით დიდი მადლობა თქვენ პირიქით აი ქალბატონი ნანა იწევს ხელს გისმენთ ხო მე მომივიდა ეხლა ისი რა ქვია რაღაც საკითხზე აი მაგალითად მწყრიში მონაწილე მწკრიბში მონაცვლე ზმნასთან დაკავშირებით. ხომ თქვით რომ მწკრიბში მონაცვლეა ზმნა, რომელსაც აკლია რომელიმე მწკრიბი, ხო? და ამასთანავე მთლიანი სერიაც, ხო? აი მაგალითად არის, როგორ იქნება არის, იქნება არა. არა, მწკრიბში მონაცვლე იცით, ქალბატონო ნანა. ხო. მაგათეთ არის ახლა იყო, იქნება და ასე შემდეგ. აი თვითონ ზმის მწკრივებს თუ დავაკვირდებით, არის ესეთი კითხვები. რას შვრები, რას შვრებოდი, რას შვრებოდ, რას ვიზამდი, რას ვიზამდი. უკვე შვრები, ვიზამ, ჩაენაცვლა. რა ვქენდი, რა ვქნა, რა მიქნია, რა მექნას. ანუ, როდესაც ზმნას არ შეუძლია ერთი ძირით 14-ვე ფორმის გამოხატვა, ქალბატონო, სხვა ძირიან ზმნას მოიხმარს და ამ დეფიციტს ამით ამოიცნოს და ეს არის უთი მონაცვლეობა. ესე იგი არის იქნება იყო ხო ესე მას ხო აი წარსულში არის ახლა და იყო აი მაგალითად ეუბნება იტყვის ხო კი ბატონო ვამბობ თქვი ვიტყვი და ასე შემდეგ აჰა არ არის ესეთი ფორმები ძალიან ბევრი უბრალოდ კონკრეტული кейსები გექნება შემთხვევები გამოცდის დროს და აი უნდა შეხედოთ ამას რომ თქვა დროის მიხედვით დროში შეცვლით თუ არა ზოგადად ერთ-ერთი გადამწყვეტი ფორმა ზმნის მწკრივებში არის დრო დროში შეცვლი და თუ დროის ცვლების მიხედვით ზმნა ფუძე შეიცვალა, ეს უკვე მწკრიში მონაცვლეობაა. აჰა, კარგი. მადლობა დიდი. დიახ, შემდეგ ქალბატონი ციალა. ქალბატონმა ციალამ დაგვისაც ახლა შეგითხოთ კიდევ აქვს? კიდე ხომ არ აქვს დამატებით. უკაცრავად ციალავთ ცისია მე ცხენი მაქვს აწეული ცისია უკაცრავად ფურტანიძე დიახ მოგისალმებით უკვესაც სამწუხაროდ ამ დღევანდელ ვებინართან დაკავშირებით კითხვა ვერ მექნება იმიტომ რომ ეს წუთია შემოვედი იმედი მაქვს თქვენი ქალბატონო ნატალია რომ ვიხილავ ამ ჩანაწერს და შემდეგ პირადად მივწერ ალბათ ბატონ როლანდს განაცხადა რომ შეიძლება მივწერო თუ რამე კითხვა ექნება ახლა ჩემი კითხვა რა შემდგომარეობს ბატონ როლანდ ესე იგი მასალბოთა გამოცდასთან დაკავშირებით მაინტერესებს ყველაზე მეტად რაც აი მე გადა მიჭირს გადავლახო და ვერსად ვერ მივაგენი ზუსტ ნამდვილ შაბლონს ეს არის და რაც ჩემი აზრით უნდა ისწავლებოდეს ეს არის მოსწავლის ნაშრომის გასწორება. ეხლა რაც შეეხება ამ წეგან დაისვა კითხვა როგორც ვისმინე წაკითხულის გააზრება, რა ვიცი მაგისწავლება რამდენად შეიძლება გასაკეთე, მაგრამ მე ვიცი რომ ამოღებულია საკითხი და აი რასაც ქვია მოსწავლის ნაშრომის გასწორების ერთი კარგი შაბლონი რომ იყოს ან რაღაც შეჯერებული ზოგი ეს ხსნის ზოგი ეს ვერსად ვერ მივაგენი. აი ზუსტ რა შეიძლება ესე ითქვას. მოგცემ ამასთან და კავშირებს პასუხს.
მაპატერ ნუ გეკითხვა ჩემთვის გასაგებია და დრო რომ არ დაგიხარჯოთ გეკითხვით ამასთან დაკავშირებით. ზოგადად საქართველოს სამწუხარო ტექსტის გაგება გააზრება არის საკმაოდ მნიშვნელოვნად პრობლემური, იმიტომ რომ აქ არის ორი მნიშვნელოვანი ფაქტორი. როდესაც ჩვენ წერთ ან ვსაუბრობთ, ისეთი ფორმით გამოვცემთ ხოლმე რომ მისი ინტერპრეტირების საშუალებას ვაძლევთ მსმენელს ან ანალიტიკოს, ვინც ანალიზს აკეთებს ან ზოგადად ახმა არის. ან არ გააჩნია ის სათანადო უნარჩვევები, რაც ტექსტის გაგება გააზრებას გააჩნია. რა შეიძლება მოსწავლეთა ნაშრომების გასწორებას, ანუ ჯერ პირველ რიგში უნდა მოხდეს შეცდომის იდენტიფიცირება, უნდა გავიგოთ რა შეცდომაა. მერე რა თქმა უნდა ამ შეცდომის საპირწონე სწორი ფორმის მოძიება და იქვია ხოლმე რომ ამას როგორ გააგებინებ ყველაზე იულად მოსწავლეს ხო? ანუ ამ შემთხვევაში ერთ პატარა ხრიკია ესეთი, წარმოიდგინეთ თქვენი თავი სწორი ის წერება და თან რატომ არის სწორი და როგორ უნდა ასწავლოთ ეგეც. ეს არის ხოლმე მითითებული ზოგჯერ. და ამისათვის რომ კარგად მოიფიქროთ ბავშვმა როგორ შეიძლება გაიგოს ეს სწორი ფორმა უფუადლად და დაიმახსოვროს, ამ შემთხვევაში თქვენი თავი უნდა გადაიყვანოთ მოსწავლის პოზიციაზე და აი როგორ გააგებინებდით თქვენს მოსწავლედ გადაყვანით თავს ამ საკითხს. აი ამასთან დაკავშირებით წეღანაც საუბრობდით და ქალბატონ ნატალია და აკვთახვა კიდე მორიგ მსხვერპლზე რომ ერთ დღეს რამდენიმე ტიპობრივ ტესტს გამოვიტანთ, რაც გასული წელს რაც არის უკვე დადებული 2021 წლის საგამოცდო საკითხებთან მიმართებაში და გამოვიტანებათ მანამდე ერთი სინტაქსთან დაკავშირებით მექნება მნიშვნელოვანი საკითხი გამოიყენოს და მერე გავაკეთოთ ეგ ტიპობრივ შეცდომებთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება იყოს გრამატიკული, ანუ მორფოლოგიური და სინტაქსური და სტილისტური. ანუ ეს სამი ტიპის შეცდომები გვაქვს ხოლმე ძირითადად, რომლის შესწორებას და აი ეს განმავითარებელი შეფასების მიცემას რომ გულისხმობს. ზოგადად ეს განმავითარებელი შეფასების დანიშნულება არის შეცდომის სტატუსის შეცვლა. ანუ ბავშვის გონებაში რომ არის შეცდომით ინფორმაცია, ან არასწორად, ან შეცდომით რომ ისის, ეს როგორ უნდა შეიცვალოს. ამასაც ვაპირებ ცისია რომ გავაკეთო ვებინარი, იმედი მაქვს რომ დრო დაგჭება, ახლა ცოტა გამომითავისუფლ და რაღაც შედარებით, რომ შედარებით თვითონც და იმ კვირაში 4 დღე რომ ვატარებდი ვებინარებს ყოველ საღამოთი ჩართულ და ჩასართავ სკოლებთან, ეგეთი აღარ მიწევს და მაქსიმალურად ვეცდები თქვენთან გამომისამართდე. პლუს ერთმა ორგანიზაციამ ახლახან შემიკვეთა ჭიათურაში ამთავრებ უკვე 16 სკოლასთან ტრენინგების კურსს, უკვე ესტაფონსა და სხვა რეგიონებში წაპირებენ და მოკლედ გავიჭედე აუცილებლად ვეცდები თქვენთან ურთიერთობას. ერთი გახლავთ საქართველოს პროფკავშირი, კობახიძის პროფკავშირების შემოთავაზება იყო, მეორე არის ჭიათურის მულტიფუნქციური ცენტრის შემოთავაზება და აი 2 და 3 რო იყო უფრო მეც და ნატალიაც რამდე კარგ საქმეს გავაკეთებდით, ქალბატონო ნატალია. სამ-სამი რო იყოთ ახლა. რამდე რამეს მოასწრებთ, მაგრამ სამწუხაროდ ცოტანი ვართ, მაგრამ ვეცდები რომ ეს მარტო თქვენთან არ არის ქალბატონო ცისია, ეს მოთხოვნა და სურვილი, ჩემი სურვილიც არის სხვათა შორის რომ აი ძალიან მარტივი მექანიზმებია. უნდა დავახარისოთ ის შეცდომები, რომლებიც მოსწავლეთ წერის ან მეტყველების დროს. ეს არის სინტაქსური, მორფოლოგიური ან სტილისტური ხარვეზები და სამივეზე გავაკეთებ რაღაც ესე თეორიულ ნაწესებს და პრაქტიკულსაც. აი დაახლოებით დღეს რომ გავაკეთე ესეთი 2 საათიანი. ან საათიანი, და ვიცი, 2 საათზე მივალთ მაინც. ბეილის სულ მოუთქმელად, მეიმედებით, მადლობა. მაგრამ ბატონო, კიდევ ერთხელ გეტყვით რომ ინბოქსში ჩოლე მეგობრებში აღარავის ვერ ვიმატებ, მომლოდინეებიც ბევრია. იმიტომ კი არა რომ ვინმეს დამატება არ უნდა, ლიმიტია უბრალოდ ამოწურული. და ჩოლები ინბოქსში აი პირად მიმოწერაში მომწერეთ, არ არის პრობლემა. ან და Facebook group-ზეც შეგვიძლია. ბატონო, ნანასაც შუბის. აღარა მაქვს რა წაღანი ხივი იყო, აღარა მაქვს. კიდე ხომ არა გაქვს დამატება? აი ჩანაწერი იქნება, ხო? ნატალია, ნატალიას მოთხოვეთ ეგა და ეგვექნება. ჩანაწერი აუცილებლად აიტვირთება ჩვენი YouTube არხზეც და Facebook-ზეც გამოქვეყნება ლინკი. აი, კიდევ ერთხელ ბოდიშს გიხდით სწრაფის ლაპარაკის გამო. ისე გეშქი შევედი რომ დეკიტე ჩავედი 2 საათში და მაინც ჩავედი. აჰა. კარგიცინო გამოვხოვოთ ჩანაწერი ცოტა სწრაფია. გაჩრავალ. დიახ, გისმენთ. შეგובה.
ესა ეს თქვენ არ გეხებათ მოგესალმებით და ორმესი პატევის ცემა ჩვენგან თითოეული პედაგოგისაგან თქვენ არ გეხებათ ნაიკმა შეგვიმცირა დრო 5 საათის ნაცვლად ახლა გვექნება 4 საათიანი ტესტირება და რამდენად მასალაში ამცირეს ეს რა ვიცი არ არდეს რამდენად გამჭვალია აი ცით რა არის რად უფრო გამარტივებული იქნება მესე ვთვლი, იმიტომ რომ დროის შემცირება ამ შემთხვევაში თვითმიზანი არ ყოფილა ნამდვილად ნაიკისაგან, რადგანაც მოცულობა იკლებს ამ შესასრულებელი სამუშაოების ამიტომაც. მე მინდა გითხრათ ერთი რამ, ჩვეულებრივ უფროსი მასწავლებელი ვარ საჯარო სკოლის, მე არ მიზრუნია ჩემს კარიერულ წესვაზე და უფროსიც იმიტომ გავხდი რომ მეთქი ახლა ჩემს მშობლიურ და ჩემს საყვარელ სკოლას სადაც გავიზარდე, ჭიათურის ყველაზე შორის სოფლის ყველაზე მცირე კონტინგენტი სკოლის მასწავლებელი ვარ. აქ შევადგინე 7 წელს ასაკიდან და იმ შემდეგ აღარ უკვე ჭაღარა გავხდი და არ მოცილებულა ჯერ ამ სკოლას. უბრალოდ იზოლებული გამხადა სქემამ რომ უნდა გავხდარიყავი სერტიფიცირებული. ქართულ ენასა და ლიტერატურაში 35 წუთში ჩაობარე 10 კრედიტზე ეს ყველაფერი და როცა მივიტანე და ჩაობარე ზედამხედველია თუ რაც ეწოდება მაგას ვინც ზედამხედველობ და გავუკვირდი მით ალბათ მიატოვეთ შრომაოდა. აი ამერჩენ სადაც მე 35 წუთში იქ თქვენ ალბათ 70 წუთში გააკეთებთ. ისო ისა დამსახურება იყო ჩარალობანი. ახლაც იმითო 4 საათი გეყოთ ამ მომენტში. ბატონო რომანდ ახლა მიდიარ ახლა შემდეგ ჩქარა არ ვსაუბრობ. მაგრამ თუ ჩქარა ვაკეთებდი ყველაფერს ახალგაზრდობის ახლა სიბერის გამო მოუკელი. უღრმესი მადლობა და დაპირებულ ვებინარებს ველოდები თქვენ წეღან თქვით ჩემი სათქმელი თქვა ქალბატონმაც ისიამ კოლეგამ მოსწავლის ნაშრომის რედაქტირება ტიპობრივ შეცდომებზე საუბარი და ძალიან კარგი იქნება თუ რა თქმა უნდა ერთ ვებინარს გვაჩუქებთ ამ თემებთან საკითხებთან დაკავშირებით. უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ და ზოგადად კოლეგებო იცით რა არის მე აქ ძალიან ბევრი და ხშირად აი 100 კაცზე ნაკლები ალბათ არასოდეს ჩვენ ვებინარებს არ დასწრებია ესე მახსოვს პირველი სულ თავიდან ვებინარი იყო მგონი 400 კაცს გადასცა თუ რაღაც იცით რა მე თქვენ სახელებსა გვარებს ვერ ვიმახსოვრებ მაპატიეთ ამის გამო იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი თამისა შეხვედრა და ძალიან კარგია რომ თქვენც თუ დაივიწყებთ ჩემს სახელთან გვარს მის მერე როცა წარმატებულები გახდებით. აი თუ მიდღებთ ერთმანეთს ვასაყვედურეთ რომ ჩემიდან ფაილი წაიღეთ, ჩემგან ფაილი წაიღეთ და მერე გამოცდა ჩააბარეთ და ასე შემდეგ. აღარ მინდა ბატონო ეგეთი წარმატება, ისე წარმატებლობა მიჩვენეთ დაყვედრებულს. ანუ იმას გეუბნებით რომ არავით არის რევერანსები, ჩემთან საჭირო არ არის. ძალიან მიხარია პროფესიაში როცა ბედნიერი არიან ადამიანები და წარმატებულები. აი მე თვითონაც აი ვიდრე ჩემი სკოლის ყველა თანამშრომელი უფროს მასწავლებლობამდე არ მივიყვანე, აი თვითონ კრედიტზე ჩაებარებინათ უკვე გამოცდები საკმარისი იყო უფროსი მასწავლებლობა. მანამდე არ მიფიქრი არც მენტორობაზე, არც წამყვანობაზე. იმიტომ კი არა რომ ფული ვინეს მორჩენია ამ ქვეყანაზე. ახლა მე რო ჩემ სკოლაში 1800 ლარი მქონდეს, ხელფასი 1700-ია მენტორობის და დანარჩენ 300 როგორ უნდა მივიტანო ის 1800-ს და შევჭავო მე ბედნიერმა, როცა სხვა 300 ლარი ექნება. მქონდეს იმათაც 800 და 1200 ლარი ხელფასები და უფრო მეტი ან უფრო ნაკლები, რა ვიცი, 19 ან 20 ნაკლები. ჩემი პოზიცია ასეთია და სხვისი რა ვიცი, ხა სხვა რა გითხრათ. ყველას თავისი ძლიერ ამ ქვეყანაზე. უძლიერესი ხართ, ძალიან კარგი პედაგოგი ხართ ბატონო რომანდ, არ ვიცი რა მოკლედ. ქალბატონო ნანა, თქვენ ხართ ტენდენციური და დამანებეთ თავი. კიდე ხომ არა გვაქვს შეკითხვები? ჩვენი ჩანაწერი აიტვირთება ბატონმა როლანდმა აღნიშნა რომ ჩქარავს აუბრობდიო და ზოგიერთმა კოლეგამაც აღნიშნა ეს ფაქტი შეგიძლიათ მე და უფრო ადრე აღნიშნათ უფრო ადრე ცოტხად მე არა ჩანაწერი დაიდება აუცილებლად და შეგეძლოთ და დააპაუზრეთ ხოლმე და მოусმინეთ ესე რახანაც ძალიან ჩქარავლა პარაკოდი დააპაუზრეთ გააკეთეთ რა თქმა უნდა ოდი თავიდან გეთქვათ მეცხები ხო. ბატონო, 2 საათი მქონდა გათვლილი და მაინც არ გვიყოფოდა ვიღაცა წუთი მოსვლელი. ხო, და მე უფრო დროც არ გვეყოფოდა.
خون بگم میخوام خارج خود برش جو بیاد صدا ده خارج کنی را اکنون خا ارثی مینوسیه. خارج کنم پلا تاره پلیار گاوی کت بیام امکانی کاله که بیت دکوی تخم بدوا. اگه شما گوشی لب چنات ارثا اوسات ود. ارگی ممتن نه. خوب راست گیر نباد کاله که با اوسیود ممتن. Momdevno webinar, kalbator Natalia, çavnişnot tüs bolosa tüs sintakse, da daha uklubit gamutsnebam da etikuri tatre, çavnişnot is meore webinari, cisiyam rogu itkhra, da tipo brevi, esteptan da gavşirevi tüy muşaot. Tüz anogit gen. Tüzen davelo debi, maşin me, tkwen mozo debu laser otkat droz tarihsta, çavnişnot imşim is tarihi romeli cikneba misakibit kwen tüs. Da ერთი აი ვინც ახლა ჩემი სმენელები ოდესმე ყოფილიყართ რამდენი ვებინარი მაქვს ჩატარებული არ მახსოვს არ ვითვლის ზოგადად ბუღალტერია ჩემი საქმე არ არის თუ რომელმე ჩემი სმენელი ოდესმე შემოვარდებით Facebook-სა და ჩხუბს დაიწყებ და აგრესიას აი მარტო ეგ მეწმინება დანარჩენი აი მადლობა არ არის საჭირო არც არაფერი ჩხუბი და მადლობა გამოვრიცხოთ საერთოდ ურთიერთობაში ანუ კოლეგიალური მოგზაურობა წავიდეთ და ყველაფერი შეიძლება შენიშნები იყოს ოღონდ რა თქმა უნდა ჩხუბის და აგრესიის შენიშნები იყოს მაგრამ ჩხუბი და ლამზღვა არ გვინდა ბატონო თორე შენიშნები როგორ არის მარტო სწრაფ საუბართან დაკავშირებით სხვა ეგ უკვე მივიღეთ მაგრამ ახლა მაგას მაინდამაინც ვერ დაგკვირდებით რომ ადვილად გადავეჩვევი ბატონო ზაქ იცით რა არის ახლა უყურებ ქალბატონი ლელა გაფრინდაშვილის გვესწრება უყურებ ადამიანი წამყვანია მაგრამ მაინც შემოვიდა უფროსი მასშტაბების ვებინარზე ქალბატონი ლელა თქვენ რა გაისწავლეთ ჩემგან ერთი მაინტერესებს აქ რო ხართ 2:00 ნახევარი ახლა არასდროს არ არის ასე რომ ვთქვა გვიანი და კოლეგიალობა ხო გვაქვს ჩვენ გასააქტიურებელი აი ქალბატონი ლელაც იმიტომ გესწრება კარგი ბატონო იფასე არა უბრალოდ სასიამოვნოა რა თქმა უნდა მაგრამ სასიამოვნებით გისმენთ მე წამყვანი ვარ არ ვაპირებ გამოცდილებას მაგრამ სადაც კი დავინახავ რომ ბატონი როლანდი ატარებს ვებინარს ან ტრენინგს სიამოვნებით უსმენ დიდი მადლობა ვერ მოვიშლი მადლობის თქმას მადლობა მადლობა კარგი ბატონო ნატალია თქვენ უღრმესი მადლობა სამადლობეს ნამდვილად არაფერს არ ვაკეთებ გაიხარეთ წარმატებები ყველას ჯანმრთელობა უფლისწყალობა და რაც მთავარია არ ინევიულოთ. ოი მე ხალხო ერთი რა ამინდოდა მე თქვა ამ გამოცდაზე რო გახვალთ რო გახვალთ აი ესე იფიქრეთ რომ ხოჯანაშვილი მოგყვებოთ თან იქვე ჰიპოთეტურად. ხო და მოკლედ მოკლედ ჩათვალეთ რომ აი გვერდით გახვალთ ვირტუალური ხოჯანაშვილი რომელიც ოპტიმალურ და კარგ გადაწყვეტილებებს მიგაღებინებთ და დაგამშვიდებთ. ანუ პირველ რიგში შედით გამოცდაზე ძალიან ბუნებრივად ღერვის გარეშე შეუცნობელი არავინ არის როგორც სექალა შეიძლება ამბობდა ღმერთს ეკუთვნის ხუთიანი ქართულში ოთხიანი მამაჩებს და დანარჩენ ქართველებს სამიანებიო ასე რომ წინდა წინ აი ესეთი რაღაც სასწაულები ემოციები საჭირო არ არის გულო ცირან ბატონო როლანდო და ქალბატონო ცირა ძახილის ნიშანი რატო დაგვისვით არ ვიცი თუ რაიმე გაქვს სათქმელი საწმელი წერილი ვონდერ და ბატონ როლანდს დიდი მადლობა თქვენ რა თქმა უნდა დიდი მადლობა რომ შემაბრძანეთ საერთესებული და აუცილებლად მომდენო ვებინარს შეგატყობინებთ რამოდენიმე დღით ადრე რომ არ გამოგრჩეთ ასე რომ ვთქვა და ეს შეხვედრის ჩანაწერი აუცილებლად დღეს საღამოსვე აიტვირთება ჩვენი YouTube არხზე დიდი მადლობა ყველას მადლობა ბატონ როლანდს და რა ვიცი ყველა მადლობა თქვენ დროები და წარმატებები. მადლობა. წამყვანობა გვათავისუფლებს სწავლისგანო და ამიტომ არის ძახილის ნიშანი აქ დასმული ბატონო როლანდ. არა, არა, რა თქმა უნდა, რა სამარაგო. არა, მასალებია ცოტა შეწყვეტ სწავლას, ვიდრე ცოტალია და. კარგად ჩანდებოდეთ. სასიამოვნოდ გამიკვირდა. სასიამოვნოდ გამიკვირდა მეტი არაფერი. ნახვამდის. ნახვამდის, მადლობა დიდი. დაიხარეთ, მადლობა.